BMG დილა მშვიდობის ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს კიდევ ერთი თამაში იქნება დარჩენილი 3 თამაშიდან რომელიც სოფლიო ჩემპიონატზე გაიმართება ყოველთვის აქტიურად განვიხილავთ ხოლმე დაახლოებით ბოლო 15 წუთი ვიდრე ეთერში შევალთ ამ ამბავს და ძალიან საინტერესო დებატები იმართება საფრანგეთის გულშემატკივარს ულოცავ, სხვა შორის ბელგიის გულშემატკივარსაც ულოცავ, იმიტომ რომ ძალიან დიდი წარმატება ამ გუნდისთვის, რომელიც ერთ-ერთი ძვირადღირებულია და მსოფლიოს 10 გუნდებს შორის 6 ადგილს იკავებს ბელგიის ნაკრები, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ფეხბურთელებით დაკომპლექტებული. მაგრამ გუშინდელი, ასე ვთქვათ, დღისა არ იყოს, მინდა კიდევ ერთ ჩვენს რეგიონს შევეხო, გუშინ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ სომხეთზე და მას შემდეგ რაც არჩევნებში შედარებით დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა თურქეთის პრეზიდენტმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა ქვეყნის მთავრობის განახლებული შემადგენლობა წარადგინა. ვიცე-პრეზიდენტის ახლად შექმნილ თანამდებობაზე ერდოღანმა ფუატ ოქტაი დანიშნა, რომელიც მანამდე საგანგებო სიტუაციების სააგენტოს ხელმძღვანელობდა. ბინალი ილდირიმი, თქვენთვის კარგად ცნობილი, ძველ მთავრობაში პრემიერ-მინისტრის პოსტს იკავებდა, სავარაუდოდ გახდება პარლამენტის სპიკერი. საგარეო საქმეთა სამინისტროს კვლავ მეულოდ ჩაუშოღლ უხელმძღვანელებს და აღსანიშნავია ერთი დეტალი. ფინანსთა და ხაზინის მინისტრის პოსტზე ერდოღანმა საკუთარი სიძე ბერად ალბაირაკი დანიშნა. და მაინც ვინ არის რეგიონის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ქვეყნის, ნატოს წევრი სახელმწიფოს, საკმაოდ турბულენტური ურთიერთობების მქონე ცივილიზებულ დასავლეთთან, ევროპასთან და რუსეთთანაც. აი ამ სახელმწიფოს ჩვენი მეზობელი თურქეთის მეთაურის სიძე. იგივე დღევანდელი ფინანსთა მინისტრი ბერად ალბაირაკი. თურქეთის დღევანდელი ფინანსთა მინისტრი და რეჯეპ ტაიპ ერდოღანის სიძე მოხსენიებულია როგორც ბიზნესმენი და პოლიტიკოსი. შეერთებულ შტატებში მიღებულმა განათლებამ და ერდოღანის ოჯახის წევრობამ სწრაფად მისცა კარიერის აღმასვლის მოტივაცია. MBA ფეისის უნივერსიტეტის ლუბინის ბიზნეს სკოლაში მოამზადა ნიუ-იორკში და 99 წლიდან თურქულ გიგანტს და ქართველებისთვის კარგად ნაცნობ ჩალიქ ჰოლდინგს შეუერთდა. ის სწორედ შეერთებული შტატების ოფისის ფინანსური დირექტორი იყო, ვიდრე სწავლობდა და MBA-ს ამზადებდა შეერთებულ შტატებში. აი 2004 წლიდან კი ის ჩალიქ ჰოლდინგის ამერიკული ოფისის დირექტორია. 2006-ში ალბაირაკი ბრუნდება თურქეთში და ჩალიქ ჰოლდინგის გენერალური მენეჯერის თანაშემზე ასისტენტი ხდება ფინანსურ საკითხებში, ხოლო 2007 წლიდან ის ჩალიქ ჰოლდინგის აღმასრულებელი დირექტორია 2013 ბოლომდე. შემდეგ ალბაირაკი უკვე ინაცვლებს პოლიტიკაში, ხდება თურქეთის პარლამენტის წევრი. 2015 წლის 25 ნოემბერს კი ქვეყანას ევლინება როგორც ენერგეტიკის და ბუნებრივი რესურსების მინისტრი და ეს ხდება ახმედ დავითოღლუს მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობაში. 9 ივლისს 2018 წლისას კი სიმამრი ისე როგორია სიმამრს რომ მოიხსენებ რეჯეპ ტაიპ ერდოგანის სიძეს ადმინისტრაციის ეკონომიკურ მიმართულებას აბარებს და დღეს ბარად ალბაირაკი უკვე თურქეთის ფინანსთა და ხაზინის მინისტრია. ჩალიქ ჰოლდინგი თურქეთის მეგობრებო უმსხვილესი ბიზნეს კორპორაციაა, რომელიც მილიარდერის ახმედ ჩალიკის საკუთრებაშია. ჩალიკი, რომელიც ტოპ 10-ში შედის თურქეთი უმდიდრესი ადამიანებისა, ამას Forbes-ი გეუბნებათ. იგი წარმოდგენილია მათ შორის სხვადასხვა უამრავი აქტივით და აქტივობებით საქართველოშიც, ძირითადად ენერგეტიკის სფეროში, სადაც ჩალიკი აქტიურად თანამშრომლობდა. საპარტნიორო და თანაინვესტირების ფონდებთანაც იქნებოდა ეს გარდაბნის თვალსადგური თუ სხვა მიმართულებები და აი აგერ კიდევ ერთი დაკვირვება ჩვენგან.
უმსხვილესი თურქული ენერგეტიკული ჰოლდინგი ჩალიკ ენერჯი საქართველოში, კერძო შიდა ქართლში 50 მეგავატიანი სიმძლავრის ქარის ელექტროსადგურის აშენების გეგმას აანონსებდა. ამაზე თებერვალში ვწერდით Forbes-ში და 75 მილიონი დოლარის ინვესტიციას ახორციელებდა. ახორციელებს კიდეს ქარის ელექტროსადგურის პროექტს ჩალიკ ენერჯი საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდთან თანამშრომლობით ახორციელებს. საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდი ხო არ გეცნობათ მეგობრებო, შემთხვევით სწორია, თუ გამოიცანით, სწორედ ამ ფონდის დირექტორი ბატონი თორნიკე რიჟვაძე გახდა ქართული ოცნების რჩეული. აი თორნიკეც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარედ, რომელიც ზურაბ პატარაძეს ჩაანაცვლებს მას შემდეგ, რაც პრეზიდენტი მარგველაშვილი მოიცლის ამ თემისთვის და შესაბამის კონსულტაციებს გამართავს, თუმცა ეჭვმეპარება მარგველაშვილმა რაიმე ამ მიმართულებით ხმნას, მით უმეტეს ჩასულიც იყო ერდოღანის ინაუგურაციაზე და დარწმუნებული ვარ, დამატებით არგუმენტებსაც მიიღებდა ამ ახალგაზრდასთან დაკავშირებით და სხვა თემებზეც. ასე რომ ჩალიკ ჰოლდინგთან საქმიან ურთიერთობაში კარგად გაწაფული ენერგეტიკის განვითარების ფონდის ყოფილი დირექტორი დარწმუნებით დაიკავებს თურქეთთან მომიჯნავე საქართველოს უმშვენიერესი რეგიონის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელმძღვანელის პოსტს, ვის თუ არა სწორედ ეს არის ავტონომიის მთავრობის მომავალი ხელმძღვანელის განსაკუთრებული უპირატესობა, მისი კონტაქტები და ურთიერთობები ჩალიკ გრუპთან, უმდიდრეს თურქულ ჰოლდინგთან, რომელიც საქართველოში, როგორც მოგახსენეთ, ძირითადად ენერგო პროექტებს ახორციელებს. და რა ხდება ამასობაში ცენტრალური მთავრობის კულუარებში? იდეაში ყველაზე მნიშვნელოვანი ხდება ის, რომ არ ვიცი ზაფხულის ბრალია, მსოფლიო ჩემპიონატის ტურის მე ეჭვმაქ რომ მიზეზები უფრო გაცილებით ღრმა არის. დიდად არავინ ინტერესდება და თავს არ იკლავს თუ როგორი იქნება მომავალი საქართველოს მთავრობის მომავალი შემადგენლობა. თუმცა გარკვეული მიმართულებებით BMG-ს პროგნოზი გამართლდა და ეკონომიკის მინისტრის პოსტზე სწორედ გიორგი ქობულიას ვიხილავთ. მისი კანდიდატურა სავარაუდოდ დღესხვალ დასახელდება. იგი სამედიცინო უნივერსიტეტის და შემდგომ ამერიკული ემორის კურსდამთავრებულია. ქობულია 2001 წლიდან დღემდე მსოფლიოში უმსხვილესი საკონსულტაციო კომპანია McKinsey-ს გუნდის წევრია და დღეს იქ უფროსი პარტნიორის რანგშია წარმოდგენილი McKinsey-ს მოსკოვის ოფისში, სადაც კონსულტირებას საერთაშორისო მასშტაბის სხვადასხვა კომპანიებს უწევს, როგორც მოგახსენეთ ადრეულადვე, ავტოპროდუქტების, ბუნებრივი აირის, მეტალურგიის, წიაღისეულის მომპოვებელი და გადამამუშავებელი კომპანიების მიმართულებით. ეს მათ ორგანიზაციულ ტრანსფორმაციას მოიცავს, სტრატეგიის შემუშავებას, შეზღუდვების წყობრის სისტემის დანერგვას და მოკლედ ყველა სხვა მიმართულებას. და ისე იდეაში ვიდრე McKinsey შეუერთდებოდა, გიორგი ქობულია საქართველოს კარდიოლოგიის ინსტიტუტის კარდიოლოგი იყო. აი ამ კუთხით ყველაზე მეტად მეიმედება ქობულია. იგი ასევე უმსხვილესი ამერიკული ფარმაცევტული კომპანია Merck Sharp & Dohme-ის მეცნიერ თანამშრომელიც გახდათ. სხვათა შორის ოფიციალურ წარდგენამდეც ბიზნესის წარმომადგენელთა კომპლიმენტები ქობულიამ უკვე დაიმსახურა. ამწუხაროდ არ მაქვს ინფორმაცია კანდიდატურაზე, რაც შეეხება გიორგი ქობულიას. გიორგის წლების განმავლობაში ვიცნობ, არის თავის სახის პროფესიონალი და გამოირჩევა ერთ-ერთი ქართველი, რომელიც უცხოეთში მოღვაწეობს, ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი. ხო, განათლების მინისტრად სრულად გადაწყვეტილია მიხეილ ბატიაშვილის თემა. ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი მიშას წარმატებას უსურვებთ. მისი წინამორბედი სავარაუდოდ უნივერსიტეტს დაუბრუნდება, საიდანაც მინისტრად იყო მივლენილი. საუბარია ბატონ მიხეილ ჩხენკელზე, მომავალი მინისტრის სეხნიაზე. მიხეილ ბატიაშვილი ილიაუნის ბიზნესის სკოლის დეკანი გახლდათ, შემდეგ პარტნიორებთან ერთად, მათ შორის ერთ-ერთი უმთავრესი ბიზნესმენი მინდია საბანაძეა, მან BTU დააარსა, ანუ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი, ძალიან წარმატებული სტარტით და ბევრი დაგეგმილი და მათ შორის მნიშვნელოვანი მოქმედი პროექტებითაც. ასევე გუშინ ჩვენ ექსკლუზიური ინფორმაცია მოვიპოვეთ და ეს
ეგრევე აიტაცა ქართულმა მედიამ, რომ საქართველოს ფინანსთა მინისტრის პოსტს სავარაუდოდ ივანე მაჭავარიანი დაიკავებს. ეს არ გეგონოთ ჩვენი ვანო მაჭავარიანი, რომელიც პრეზიდენტ მარგველაშვილთან მუშაობს, სხვა ვანო მაჭავარიანია. ამის შესახებ BMG-ს რამდენიმე სანდო წყარომას დაუდასტურა, სხვათა შორის ინფორმაციის გადამოწმების მიზნით თავად ივანე მაჭავარიანსაც დაუკავშირდა BMG, მაგრამ მანამ თემაზე კომენტარის გაკეთება არ ისურვა. მაჭავარიანს ბოლო წლებში კომპანია ჯეოსელის კომერციული დირექტორის თანამდებობა ეკავა და ცნობისთვის დიდი ალბათობით მე როგორც მგონია უკვე ხვალ ან შეიძლება დღესვე პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე გამართავს მთავრობის ხდომას, სავარაუდოდ ეს იქნება ხვალ და განახლებული მინისტრთა კაბინეტის წევრებსაც წარადგენს. პარლამენტში მინისტრობის კანდიდატებისა და პრემიერ-მინისტრების მოსმენა უკვე 13 ივლისს დაიწყება. არსებული ინფორმაციით საკომიტეტო მოსმენები თბილისში გაიმართება 15 ივლისს კი დიდი ალბათობით კანონმდებლები ქუთაისში მოუწევთ კვლავ ჩასვლა, ამჯერად 10 წუთით არა და ხდომის ფორმატში მთავრობის შემადგენლობისთვის დროების გამოცხადებაზე იმსჯელებენ და მას კენს უყრიან. მე მინდა ისევ დაუბრუნდე ვანო მაჭავარიანის თემას კიდევ ერთხელ საქართველოს ფინანსთა მინისტრის ერთ-ერთი ყველაზე რეალური კანდიდატი. ვანო მაჭავარიანს აქვს დამთავრებული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ეს არის 91-96 წლები ბიზნესის ადმინისტრირების და ეკონომიკის ფაკულტეტი კორპორატიული ფინანსების განხრით პროფესიული გამოცდილებიდან გამომდინარე იგი 97 წლიდან მუშაობდა თელიასონერას ჯგუფში შემავალ კომპანია ჯეოსელში სატელეკომუნიკაციო კომპანიაში მისი კარიერა სუპერვაიზერის თანამდებობაზე დაიწყო და 2001 წლიდან იგი იყო ფინანსური დაგეგმარებისა და საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი 2013 წლიდან იკავებდა კომერციული დირექტორის თანამდებობას მაჭავარიანი სრულად ფლობს ქართულ, რუსულ და ინგლისურ ენებს. ეს უკვე მართლა აღარავის გვიყვირს, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ მის სახელს უკავშირდება ჯეოსელის ზუსტად იმ კომპანიად ჩამოყალიბება, რომელთაც ძალიან ბევრი ხარობდა, მისი მომხმარებლებიდან დაწყებული, დამთავრებული პარტნიორებით. სხვათა შორის სულ ახლახანს ბატონი მაჭავარიანი დაინტერვიუა Forbes-მა. საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ გამოვიდა, ვისაც არ წაგიკითხავთ, აუცილებლად ნახეთ. 5G და საქართველო. გაიგებთ გაცილებით მეც და სუპერ საინტერესო მოსაზრებებს, რომელიც ვანო მაჭავარიანისგან მომდინარეობს. ასეა ბაბაია. გინდათ წარმატების მიღწევა საჯარო თუ კერძო კარიერაში, მიმართეთ Forbes და BMG-ს. მე არ მახსოვს ჩვენ დავინტერესებულიყავით რესპონდენტით და ის უახლოეს მომავალში არ გამხდარიყო ტირაჟირებული სხვადასხვა მედიის და ამბების გამო იქნებოდა ეს არ ვიცი შოთ შალელაშვილი ზაზა მიქაძე თუ სხვები მოკლედ Forbes-ი ამ თვეში 11 არცნაკლები მეგობრებო არც მეტი არცნაკლები იყო წარმოდგენილი 4 გამოცემით ეს მერწმუნედ არ არის ცოტა მე თვითონაც არ მჯერა რომ იმ ნიში 4 გამოცემა დავდეთ სულ რამდენიმე წამში ამ თემაზე მარიამ ადამია ჩაგვერთვება და მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რომ აი ამ 4 გამოცემის თემაზე რომელიც ჩვენმა საგამომცემლო საქმეა ივნისის თვეში უზრუნველყო მე მარიამ ადამიანთან ერთად ვეცდები რომ გადმოგცეთ ახლა რას მოუყარეთ თავი მას დავიხმარ იგი შემოგვიერთდება თავისი ერთგვარი ანგარიში თქვენს წინაშე რა მონაგარი აქვს Forbes-ის საგამომცემლო სახლს საქართველოში მე ბევრი მიზეზი მაქვს რომ მარიამ ადამიანს უთხრა მადლობა რომ დილიდან ესე სტაბილურად ჩვენთან ერთად შრომობს და ამჯერად მისი ამბავი უკავშირდება მისთვის და ჩვენთვის ყოველთვის საყვარელ Forbes. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი, შენი დახმარების იმედიც მაქვს ამჯერად. Forbes-ისთვის როგორც ჩანს ივლისი საკმაოდ ნაყოფიერი თვე აღმოჩნდა. 4 ახალი ტრადიციულად სიახლეებითა და წარმატებული ისტორიებით დატვირთული ნომრით დაიწყო. გიორგი, თუ შეგიძლია რომ გააგრძელო Forbes Women-ის მიმოხილვა. არის საუბარი რომ Forbes Women-ით დავიწყებ ამ შემთხვევაში. ყველაფერი კარგად არის, მაგრამ Forbes Women-ით ვიწყებთ, რომელიც cover story არის არც მეტი არც ნაკლები. არ ვიცი, მარიამ, მოკარი თუ არა თვალი, რომელიც სალომე ჭიპაშვილმა პირველ რიგში დაატირაჟირა, ირმა ხეცურიანი კვლავ გახდა მსოფლიო ჩემპიონი.
ახლა ხან სულ ამდენიმე დღის წინ და ესეთი არაჩვეულებრივი ქალბატონი ყავდა ყდაზე, ირმა ხეცურიანის თორი, ხოლო სტატია სახელად ეტლი, რომელსაც გამარჯვებამდე მიჰყავ სპორტსმენისთვის მართლაც მორიგი წარმატების საძინდარი იყო. კონკრეტულად კი გიორგი მეც ჩაგენაცვლები, სანამ მთელი საქართველოს მსოფლიო ჩემპიონატს უყურებს, მანამდე ირმა ხეცურიანი ხმლით ფარიკაობაში მსოფლიო თასის მფლობელი ხდება უკვე მე-11-ად. ამ სიმაღლეზე ასასვლელად მას 8 წელი დასჭირდა, რომელიც როგორც თავად ამბობს, დიდი დროა იმისათვის, რომ იჯდე ეტლში და ელოდო მომენტს, როცა ისევ შეძლებ გავლას და თანაც ისე, როგორც მთელი 18 წელი დადიოდი. ყოველდღიური უკვე რუტინაში გადაქცეული ვარჯიშის მიზანი ერთი იყო, ხელახლა აედგა ფეხი, თუმცა 8 წლის თავზე მიხვდა, რომ ცხოვრებაში სხვა უკეთესი მიზნებიც არსებობს, ვიდრე უბრალოდ ფეხით სიარულია. მოკლედ ამ საოცარი გოგოს ბევრ საინტერესო მიღწევებზე, ცხოვრებაზე და დანარჩენ 10 მოგებულ თასზე შეგიძლიათ Forbes Women-ის ახალ გამოცემაში წაიკითხოთ. ასეა და გარდა ამისა, გამოცემა კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო თემას აერთიანებს ერთ სივრცეში. მე სხვა შორის გამოვყოფდი მოსაზრებების რუბრიკას, რომელიც ქეთი ბოჭორიშვილის ახალი ინდუსტრიის კონცეფციასა და ნინო მენთოშაშვილის ცხოვრების წესს დაეთმო. მე მგონი მე და შენ დავგეგმეთ თუ არ ვწდები ამასთან დაკავშირებით რაღაცა კონკრეტული თემა. ხადია, დავგეგმეთ და მაყურებელსაც გავაცნობთ. აქვე გეტყვით, რომ საშუალება აქვს მკითხველს და მაყურებელს გაეცნოს მსოფლიოს 100 ყველაზე გავლენიან ქალის რეიტინგის შესახებ. სტარტაპერებსა და აძუკო წარმატებულ ქალბატონების შესახებაც ჩაშლილად შემოგთავაზებთ Forbes-ი. ასევე დაგეხმარებათ ზაფხულის შვებულების დაგეგმაში და 25 საინტერესოსა და საუკეთესო სანაპიროს გაცნობთ ევროპაში. მოკლედ, ეს ნომერი ნამდვილად არ უნდა გამოტოვოთ. ისევე როგორც კიდევ ერთი მიმდინარე თვეში გამოსული Forbes ბენკერი, რომელიც დახლებზე უკვე დღეიდან გამოჩნდა. მკითხველი კი საბანკო, საფინანსო სექტორთან დაკავშირებულ ყველა ტრენდს უკვე რეიტინგებში ჩაშლილად გაცნობთ. საქართველოში მოქმედი რომელი ბანკი უხდის ყველაზე მეტ საკუთარ დირექტორატს, ანუ ტოპ მენეჯმენტის ჰონორარები ჩაშლილად მიკროსაფინანსო ბაზრის სტრუქტურა, აქტივებისა და სესხების მიხედვით. უმსხვილესი დამსაქმებელი ბანკი და შესანიშნავი შვიდეული, ანუ საქართველოში მოქმედი ბანკები, რომლებაც ყველაზე მეტი დახარჯეს კორპორატიულ სოციალურ პასუხისმგებლობაზე ბოლო 2 წლის განმავლობაში. ცხადია, ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ თემებისა, რომელსაც გამოცემა ეხება და ყველა დასმულ კითხვაზე რიცხვებში ჩაშლილად და გრაფიკულად ცემს პასუხს. მე მაინც ვფიქრობ, რომ რაც შეეხება ინტერვიუებს, მაგრამ სანამ ამ ინტერვიუს ნაწილზე გადავალ, მაგრამ არის საუბარი, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ქართულმა Forbes-მა პირველად თავი მოუყარა ყველაზე დიდი რაოდენობით რეიტინგებს, საუბარია სრულად საფინანსო სისტემის მოცვაზე, დაახლოებით 15 ქართული რეიტინგია წარმოდგენილი საფინანსო სისტემისა და ეს იქნება ტოპ მენეჯერების ჰონორარები თუ სხვები. ჩვენ ხვალიდან დავიწყებთ უკვე ამ ყველაფრის ტირაჟირებას. მათ შორის არის ძალიან ბევრი საინტერესო ინტერვიუც, იგივე ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტს მურთაზ კიკორიასა და ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის ანალიზის დეპარტამენტის ხელმძღვანელს ზვია ძედგენიძესაც დაეთმო Forbes ბენკერის გვერდები და ინტერესი ჩვენი მხრიდან. მინდა აღვნიშნო, რომ ორივე ძალიან საინტერესო ინფორმაციით დატვირთული გამოვიდა, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ბენკერის მკითხველს განსაკუთრებულად დააინტერესებს. შემიძლია არ დაგეთახმო გიორგი, აქვე აღვნიშნა, რომ საინტერესო აქცენტებით დაგამახსოვრებთ თავს. დარწმუნებული ვარ კიდევ ერთი ინტერვიუ, რომელიც ქებურიების ამბასადორი ელს მიეძღვნა. უფრო კონკრეტულად კი ამბასადორი გრუპის მართვაში 30 წლის თორნიკე ქებურია კარგი ხნის წინ ჩაერთო და მამის ბუბა ქებურიას გზას ახლა უკვე ახალი ხედვებით აგრძელებს. მეტი დეტალი მართვის, სამომავლო გეგმებისა და გამოწვევების შესახებ უკვე დღეიდან შეგიძლიათ იკითხოთ Forbes ბენკერის ახალ ნომერში, თუმცა მიმოხილვას ამით არ ვასრულებ. და ინგლისურენოვანი Forbes-იც მინდა გაგაცნოთ, რომლის გადაშლისთანავე პირველივე ლიდერბორდი მსოფლიოს უმდიდრეს ადამიანებს ეთმობა. მსოფლიოსთან ერთად კი ასევე დავითვალეთ ქართველი უმდიდრესი ადამიანის ბიძინა ივანიშვილის ქონებას და მისი ცვალებადობა წლიდან წლამდე. მიმდინარე წლის მონაცემებით კი შემიძლია გითხრათ, რომ ივანიშვილის ქონება 4 მილიარდ 6 მილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. გარდა ამისა, შევაჯამეთ ყველაზე ძვირადღირებული ბრენდები, დავითვალეთ სპორტში ჩადებული ფული, მათ შორის შევეხეთ 2018 წლის მსოფლიო ჩემპიონატსაც. საინტერესო სტატია მიეძღვნა ხაჭაპურს და მის პოტენციალსაც, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი სავიზიტო ფარეთია და უკვე არა მარტო ქართველების, არამედ ბევრი უცხოელის საყვარელ კერძათაც გადაიქცა. და ბოლოს კიდევ ერთი გამოცემა უნდა გავაცნოთ, მაგრამ მაყურებელს, რომელიც უნდა აღინიშნოს, რომ მხოლოდ ქართული არ არის. ეს არის პირველი ქართულ ყაზახური პროექტი,
პროექტის შედეგი უпроსწორად, რომელიც მკითხველს სწორედ ქართული და ყაზახური ეკონომიკისა და ბიზნესის დეტალებს და სიახლეებს გვაცნობს, ნუ დაგაბნევთ ყდაზე სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ხელმძღვანელის ზურაბ პოლიკაშვილის ყოფნა, რადგან ტურიზმი ერთ-ერთი მთავარი თემაა ჩვენი. ზურამდე მივართ, გიორგი, მოდი ვიტყვი მოკლედ რა სტარტების წაკითხვა შეიძლება მაყურებელს და მკითხველს. ტურიზმი რიცხვებში საუკეთესო მასპინძელი სასტუმროები საქართველოში ყაზახური, შვეიცარია და ავიაკომპანია, რომელსაც ეინტოპით. ეს არის მცირე ჩამონათვალი იმ ორი ქვეყნის პოტენციალის განვითარების გზისა და სიახლეებისა, რასაც გამოცემა სრულად სთავაზობს მაყურებელს და მკითხველს, რომლის cover story-ს, როგორც აღნიშნე და სიხარულით მინდა აღვნიშნო მეც, რომ სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივანი ზურაბ პოლიკაშვილი აქვე დავამატებ, რომ გამოცემა 10,000-იანი ტირაჟით უკვე გამოვიდა და გავრცელდება ყაზახეთშიც და საქართველოშიც. ზაფხულის სეზონზე კი მეტი გამოცემით თავს Forbes-ი აღარ შეგვაწყენს და აღარ შეგაწყენთ არც მაყურებელს. ვფიქრობ, ეს დრო 4-ვე ნომრის გასაცნობად უნდა გამოვიყენოთ, მანამდე კი ჩვენ სექტემბრის ნომრის გამოშვებაზე ვიფიქრებთ და ვიმუშავებთ ალბათ დამეთანხმები გიორგი, რომელიც დარწმუნებული ვარ ისეთივე საინტერესო იქნება, როგორც მისი წინამორბედებია. თუ გავითვალისწინებთ, რომ მაგ დროისთვის ნამდვილად იქნები უკვე სამშობიაროში და დეკრეტში გასული, თუ არა და ანუ აქ უნდა მოვაწყოთ, მაშინ რაღაცა სპეციალურად სხვა გამოსავალი არ არის. ბოლო, ხო, ან დისტანციურად ჩაერთვები აგვისტო-სექტემბრის ნომრის დაგეგმაში, სადაც მინდა პირდაპირ დავაანონსო, რომ მარიამ ადამიანს დღეს რამდენიმე გმირი ახსენა, რომელიც სავარაუდოდ და აუცილებლად მოხვდებიან უკაცრავად აგვისტო-სექტემბრის გაერთიანებული ნომრის არათუ ყდაზე, არამედ მთავარი თემებიც იქნება, თუმცა მსგავსად ბანკების რეიტინგებისა, მარიამ, შემდეგი ნომრის მთავარი თემა და რეიტინგები მიეძღვნება მთლიანად კომუნიკაციების სექტორს და ყველაზე ძლიერ და სუსტ თუ გნებავთ აუთსაიდერ მოთამაშეებს ამ ბაზრისა. დიდი მადლობა მარიამ ადამიანს, ბევრ საინტერესო ინტერვიუს და ისტორიას შევხვდებით ამ თვის Forbes-ში და საშვებულებო სეზონზე და პირდაპირ გეუბნებით, რომ მხოლოდ ამ 4 ნომრის ნამარა ნამდვილად არ დაგტოვებთ. გითხარით, კიდევ ერთ საინტერესო გამოცემას უნდა დაელოდოთ, თუმცა იქამდე საქმიან მაყურებელს ჩვენი ეთერებითაც არ მოვაკლებთ განახლებულ ინფორმაციებს, ამაში ანაც აუცილებლად დამეხმარება. მივესალმოთ ქალბატონებო და ბატონებო, მქუხარე აპლოდისმენტები. ანა ლაპიაშვილი ჩვენთან ერთად არის. დილა მშვიდობის ანა, აი, საეთეროდან ისმის ყველაფერი. არჩეულებრივია მივესალმები, რა თქმა უნდა, საეთერო წარმომადგენლობასაც შენს გიორგი და ჩვენს მაყურებელს უპირველეს ყოვლისა. კარგი ამბები მაქვს დილიდან და პრინციპში არ ვიცი, რამდენად კარგი შეიძლება იყოს ეს სიახლე, ან რამდენად შეცვლის ეს ამბავი გარემოს დაბინძურების ხარისხს, ან აღქმას დედაქალაქში, მაგრამ ფაქტია, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ საკუთარი შეცდომა გამოასწორა, რომელიც მათ მიერ 2016 წელს გამოქვეყნებულ ანგარიში იყო მოხვედრილი და რომელთან დაკავშირებითაც აქ ამ სტუდიაში ბევრი განმარტება გაკეთებულა. მათ შორის გარემოს ეროვნული სააგენტოს სამსახურის წარმომადგენლების მხრიდან არაერთხელ აღნიშნულა, რომ ამ დრომდე გამოქვეყნებული ინფორმაცია ხარვეზებს შეიცავდა. მოკლედ, თუ წინ ანგარიშს დავუჯერებდით, საქართველოს ჰაერი იმდენად მომაკვდინებელი იყო, რომ მთელ მსოფლიოს მასშტაბზე ყველაზე მეტ დაავადებასა და სიკვდილიანობას იწვევდა და პირველ ადგილზე ვიყავით. ორგანიზაციის წინა შეფასებით 100,000 კაცზე გაანგარიშების შემთხვევაში ქართული ჰაერი ყოველწლიურად 292 ადამიანს კლავდა, რაც გლობალურ საშუალოს რამდენჯერმე აღემატებოდა. 2018 წლის განახლებული ანგარიშით კი ორგანიზაციამ მეთოდოლოგიური შეცდომა გამოასწორა, რის შედეგადაც საქართველოს ჰაერის დაბინძურებით გამოწვეული სიკვდილიანობის პირველი ადგილიდან 60,000-ზე გადაინაცვლა. თუმცა ანა არც ეს ცვლილება და მინდა გითხრა, არც 60,000 ადგილი და მით უმეტეს არც რეალობა არსებული არ იძლევა საშუალებას და ვერაფერს ვიტყვით, რომ ჰაერის დაბინძურების პრობლემები არ გვაქვს, ესე ბილად რომ ვთქვა, ფაქტია გვაქვს და სწორედ ამ თემას გამოეხმაურნენ სოციალურ ქსელში გავრცელებული ვირუსული ვიდეოთი, რომელიც დედაქალაქის ქუჩებში ახალგაზრდების ედგვარ პერფორმანსს ასახავდა. რატო ედგვარ ეს რეალურად პერფორმანსი იყო? მოდი ვნახოთ ეს ვიდეოც ბაგერ პარალელურ რეჟიმში. ხო, მოკლედ ახალგაზრდები, რომლებიც შესაბამისი სტიკერებით სპეციალურად დამზადებული ამ ყველაფრისთვის, რეალურად თან დაყვებოდა ყველა ავტომობილს, იქნებოდა ეს
გადამზიდველები ამ შემთხვევაში, რომლებიც ემსახურებიან დედაქალაქის მაცხოვრებლებს, სხვადასხვა ავტობუსების სახით, განსაკუთრებით ყვითელი ავტობუსები დომინირებენ ამ ყველაფერში, დამთავრებული კერძო ავტომობილებით, რომლებიც განსაკუთრებული გამონაბოლქვით გამოირჩეოდნენ და ცხადია, ამასთან ახლავს თავისი ამსახველი კადრები, ყველა ამ მანქანებიდან იმსახურებდა შესაბამის სტიკერს და ისინი პრინციპში ქალაქის ყველა უბანს მოედენ. ამ ვიდეოს ავტორებს ნამდვილად არ აქვთ ასეთი პერფორმანსების მოწყობის საფუძველი, თბილისში კი ნამდვილად რთულ მდგომარეობაში ვართ, ისევ ანგარიშის მონაცემებს რომ დაუბრუნდეთ. ოღონდ ამჯერად გასწორებულს და განახლებულს საქართველოს ჰაერი მეტრ კუბზე 24 მიკროგრამ ტვრის ნაწილაკებს შეიცავს. ეს წინა ინდექსთან შედარებით გაუარესებას წარმოადგენს და ამით 76 პოზიციაზე ვართ. კვლევის მიხედვით საქართველოს ბინძური ჰაერი აქვს სომხეთს, სადაც 12.9 მიკროგრამია, თურქეთში 41 და სამხრეთ კორეაში 24.7. მეტიც ერთ მოსახლეზე გაანგარიშების შემთხვევაში მარტივად დავინახავთ, რომ საქართველოს პლანეტას სხვა ქვეყნებთან შედარებით ბევრად ნაკლებად დაბინძურებს, მაგრამ არც ეს არის დამშვიდების მიზეზი. ჰაერის დაბინძურების ერთ-ერთ მნიშვნელოვან ინდიკატორად ქვეყნების მიერ გამოფრქვეული CO2 სახელდება. საბჭოთა კავშირის ჩამოსვლასთან ერთად საქართველოს ქარხნების საკვამურებიდან ბოლის ამოსვლა შეწყდა და შედეგად საქართველოს მიერ გაფრქვეულმა სათბურის გაზებმა ციკლონ აღნიშნავენ ანგარიში, თუმცა სამაგეროდ გამონაბოლქვი მატულობს თანდათან სატრანსპორტო სისტემებიდან გამომდინარე და ჩვენი ავტომანქანებიდან, რომელსაც პირადი მოხმარებისთვის ვიყენებთ. კი ვართ უკვე იდეაში ბოლოში, მაგრამ ეს ნამდვილად არ არის ყველაფერი, ანა, რასაც ჩვენ დღეს წარვადგენთ ჩვენი მაყურებლებისთვის. მოდი ვნახოთ დღევანდელი გადაცემის ვიდეო ანონსიც. 11 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ნათია იორდანიშვილი, გიორგი მჟავანაძე, ალექსი პეტრიაშვილი, ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე ბიძინა ბარათაშვილს მასპინძლობენ. ნინო ზამბახიძის სტუმარი გიორგი გვენეტაძე იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. ოჯახს, სადაც ორი შრომის უნარიანი პირი ცხოვრობს, შესაძლოა სოციალური შემწეობა მოეხსნას. რამდენმა მიკროავტობუსმა ვერ გაიარა ტექდათვალიერება და დახავს თუ არა გაუმართავ ყვითელ სამარშრუტო ტაქსებს მგზავრები. სასტუმრო ველმონდი პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. სიახლე, რომელიც გუშინ ექსკლუზიურად გაავრცელა BMG-მ, გახლავთ ის, რომ ჯემფესტი 2018 არის ჩაშლილი. იგი ჩაიშალა სხვადასხვა მიზეზების გამო. 9-12 აგვისტოს დაგეგმილი ჯემფესტი ანაკლიაში არ გაიმართება და ფესტივალის დამფუძნებელმა BMG-სთან განმარტა, რომ ფესტივალი მომავალ წელს ახალი ფორმატით ჩატარდება. მისივე თქვით, ფესტივალის გადადების მთავარი მიზეზი სახელმწიფოს მხრიდან ანაკლიაში მიწის იჯარაზე უარის თქმა გახდა და განცხადების ტექსტ რა წერია თუ განცხადების ტექსტში და რა იყო სხვადასხვა მიზეზები, რის გამოც მოხდა ჯემფესტის გადადება, ამას უკვე 9 საათიანი საინფორმაციო გამოშვების, რომელსაც ასევე ანა ლაპიაშვილი წარუძღვება, მაგ პერიოდში მოგიყვებით. ანა, რას ფიქრობ რეალურად ელოდი თუ არა გუშინ ამ განცხადებას საღამოს, რომელიც ჩვენ წინ იყო, ასე ვთქვათ, წარმოქმნილი სადღაც საღამოს 10-ის ნახევრისთვის. ცხადია, თელარაგელანტია მოიპოვა ეს. რამდენიმე დღის წინ გავრცელებულმა განცხადებამ და ინფორმაციამ იმასთან დაკავშირებით, რომ ჯეფესტის ორგანიზატორები კიდევ ერთხელ მიმართავდნენ სახელმწიფოს იჯარასთან დაკავშირებით, პრინციპში გააჩინა უკვე ბევრი კითხვა, მიუხედავად იმისა, რომ გიორგი სიგუ ამბობდა, რომ მას კერძო ფლობელისაგან ჰქონდა ერთლარად მიცემული ნებართვა იმისა, რომ კონკრეტულ ტერიტორიაზე გამართულიყო ფესტივალი, თუმცა ფაქტია, რომ შედეგი მივიღეთ ისეთი, როგორიც მივიღეთ. ნახოთ მომავალში როგორ იქნება ეს ამბები. აი, რაც შეეხება მათ, ვინც ბილეთები უკვე იყიდა, ამასთან დაკავშირებით როგორ შეუძლიათ თანხები დაებრუნონ, ამაზე როგორც ჩვენ დაანონსე, ვისაუბრებთ ზუსტად 9 საათზე ბიზნეს სიახლეების უკვე მეორე ნაწილში. იქამდე რა მოგიმზადეთ პირველი ნაწილისათვის, სულ რამდენიმე წამში მოისმენთ.
დასაქმების სერვისების განაპროექტის მიხედვით ოჯახს, სადაც ორი შრომის უნარიანი პირი ცხოვრობს და სახელმწიფოს მიერ შეთავაზებულ სამსახურზე უარს აცხადებს, სოციალური შემწეობა მოეხსნება. შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის დასაქმების დეპარტამენტის ხელმძღვანელი BMJ-თან განმარტავს, რომ კანონპროექტში საერთაშორისო სტანდარტის მიხედვით ჩანაწერი არსებობს, თუმცა მასზე მსჯელობა მიმდინარეობს და ჯერ საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის. იქნება სამიზნე ჯგუფი გაწერილი, ასევე იქნება განსაზღვრული სამუშაოს მაძიებლები და ყველაზე მთავარი, ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი გახლავთ ამ დასაქმების სერვისების შესახებ კანონპროექტის სოციალურ დახმარებაზე დამოკიდებული მოსახლეობის მოტივაციის დასაქმების მიმართ მოტივაციის გაზრდა, მათი გააქტიურება და მათი ინტეგრაცია შრომის ბაზარზე. 17 ივლისის ჩათვლით სააგენტო საწარმოო საქართველოში პროგრამის გადაიღე საქართველოში ფარგლებში საქართველოს კინოგადაღებების კუთხით ქვეყნის პოტენციალის შესასწავლად ამერიკელი ლოკაციის მენეჯერები და პროდიუსერები სტუმრობენ. კინომწარმოებლების წარმომადგენლები, ეგრეთ წოდებული ლოკაციის მენეჯერები, ანუ ერთი კვირის განმავლობაში დაათვალიერებენ ბათუმს, ყალტუბოს, ჭიათურას, თბილისს, ყაზბეგს და რუსთავს. ამავე სააგენტოს ინფორმაციით, მათი სტუმრობა ხელს საქართველოს პოპულარიზაციას შეუწყობს, ქვეყანაში კინოინდუსტრიის ახალისებას და როგორც აღმოსავლეთ ევროპის ცენტრად ქცევას საქართველოსი. გადაიღე საქართველოში პროგრამაში შესული განაცხადების ჯამური ინვესტიცია ამ დროისათვის თითქმის 27 მილიონი ლარია. ავლაბარში მდებარე ნიკოლოზ ბარათაშვილის აღმართის რეაბილიტაციას კომპანია Black-Sea Group-ი მოახდენს. თბილისის მერია კომპანიასთან ხელშეკრულებას უკვე უახლოეს დღეებში გააფორმებს. კუჩის რეაბილიტაციის მიზნით გამოცხადებულ ტენდერში Black-Sea Group-მა მუნიციპალიტეტს საუკეთესო ფასი შესთავაზა 3.200.000 ლარი, რაც საწყისზე 275.000 ლარით ნაკლები იყო. კომპანია კი ვალდებულია, რომ სამუშაოები მერის მიერ მითითებული დროიდან 3 თვეში დაასრულოს. თბილისის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე მომუშავე ჯგუფის შეფასებით დედაქალაქში ერთ ავტომობილზე 4-5 საპარკინგი ადგილია საჭირო. ჯგუფის მოსაზრებით საპარკინგი ადგილები საჭირო იყო სახლთან, სამსახურთან, სავაჭრო ცენტრთან და არარეგულარული დანიშნულების ობიექტებთან. გეგმაზე მომუშავე ჯგუფის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ პარკირების საფასური ზონების მიხედვით უნდა დაწესდეს და ცენტრში პარკირების ფასი გაცილებით ძვირი უნდა იყოს, ისე როგორც ეს მაგალითად ევროპულ ქალაქებშია. თბილისის მიკროავტობუსების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი სიცრუეს უწოდებს ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც ტექდათვალიერება გაუვლელი მიკროავტობუსები ხაზებზე მუშაობენ. მისი თქმით, 1600-ზე მეტ მიკროავტობუსს ტექდათვალიერება უკვე ჩაუტარდათ, 18 ერთეული სამარშრუტო ტაქსი კი ხარვეზებით არის გაჩერებული. ტექდათვალიერებას რაც შეეხება გეტყვით იმასაც, რომ ჩვენი ყველა მიკროავტობუსი 2011 წლიდან და კანონით დადგენილი წესით წელიწადში ორჯერ გადის ტექდათვალიერებას. საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს მიერ აკრედიტაციის ეროვნული ცენტრის მიერ აკრედიტებულ ტექდათვალიერების ცენტრებში. ჩვენთან მოდის მძღოლი, რომელსაც მოაქვს მოწმობა, რომ მან ტექდათვალიერება გაიარა. შესაბამისად ამის ხარისხზე პასუხისმგებელი კერძო კომპანია ვერ იქნება. საკრებულოს დადგენილებით 1306 მიკროავტობუსი უნდა იყოს ზაფხულის პერიოდში დედაქალაქში ხაზზე. სტატისტიკით, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროდან მივიღეთ, გავლილი აქვს ტექდათვალიერება წარმატებით 1600-ზე მეტ მიკროავტობუსს. შესაბამისად ის, რომ ტექდათვალიერება გაუვლელი მიკროავტობუსები არის ხაზზე, ეს არის სიცრუე. ასე იყო ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი, ძალიან საინტერესო კოლაჟი გელოდებათ რამდენიმე წუთში, თუმცა იქამდე დრო არის, რომ საავტო მიმოხილვას გავეცნოთ. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად ჯამში ლარი დოლარის წყვილი იგივე ნიშნულს ინარჩუნებს 2.54. ისევე როგორც გადამცლო პუნქტებში ნახავთ, რომ ზუსტად ამ ამპლიტუდაშია 2.53, 2.54. ევრო გაუფასურდა შედარებით 87 თეთრიდან 2 ლარი და 85 თეთრი გახდა. ლირას ფასი 51 თეთრია, ფუნტ სტერლინგის კი 3 ლარი და 23 თეთრი. ეხლა ამინდის პროგნოზის დროა, რომელსაც ანა გაგვაცნობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთით მდგარი შედარებით გრილი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, თუმცა უმეტესად უნალექოთ ჩაავლის დღე იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარით. სოხუმში იქნება 31 გრადუსი, ბათუმში 30 გრადუსი, ქობულეთში 31 დაფიქსირდება და ფოთში 33. ქუთაისში მაქსიმალური ტემპერატურა 35 გრადუსია მოსალოდნელი, ისევე როგორც ზუგდიდსა და ოზურგეთში. ონში 34 გრადუსი იქნება, გორში 36, ცხინვალში 35, მარნეულში 38, რუსთავში 39 და ახალციხეში 36. ბორჯომში მაქსიმალური ტემპერატურა 36-ია მოსალოდნელი, ბაკურიანში 28, ახალქალაქშიც 28 გრადუსი და სტეფანწმიდაში 27. თელავში 37 გრადუსს ვარაუდობენ, თბილისში კი დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 36 გრადუსი, თუმცა მიუხედავად ამისა, დღის განმავლობაში იქროლებს ცვალებადი მიმართულების მცირე ქარიც. მემზადები ჩვენ უკვე მასპინძლობისთვის, ანა, საქმიანი დილაში კიდევ ერთხელ გადავალოთ თვალი დღევანდელ სტუმრებს და თემებს და სულ მალე უკვე ვიწყებთ სტუმრებთან საუბარს. რეკლამა, მეტი რეკლამა TV პირველს და BMG-ს. 11 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ნათია იორდანიშვილი, გიორგი მჟავანაძე, ალექსი პეტრიაშვილი, ზაზა აპაშიძე და ბექა ბაციკაძე ბიძინა ბარათაშვილს მასპინძლობენ. ნინო ზამბახიძის სტუმარი გიორგი გვენეტაძე იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. წლის და 2017 საფხულის შედეგებით 953 ჰექტარი ტყეა დამწვარი ბორჯომში. მძიმე შედეგების აღმოსაფხულად კი მნიშვნელოვანი სამუშაოა ჩასატარებელი. აგვისტოს ომის დროს და გასული წლის ზაფხულში ნახაძრალი ტყეების აღდგენითი სამუშაოები ბორჯომის ხეობაში სექტემბრიდან უნდა დაიწყოს. პირველ ეტაპზე 2018-2019 წლებია გაწერილი. აღდგენას ექვემდებარება 250 ჰექტარი ფართობი. აქედან 2018 წლის სექტემბრიდან დაიწყება ენერგების დარგვის და თესვის სამუშაოები. ასევე აღდგენა განხორციელდება 154 ჰექტარ ფართობზე, დარგული კი იქნება 400.000-მდე ენერგი. რა პრინციპით გაიწერა სამუშაოები და რა საჭიროების წინაშეა ბორჯომის ტყეპარკი, ამაზე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ნათია იორდანიშვილი, ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილეებს სტუმრობს საქმიანი სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა მოგბრძანებისთვის. მე აღნიშნე კიდეც, რომ ძალიან ბევრი წინარე სამუშაო იყო და კიდევ უფრო მეტი რეალურად განსახორციელებელი არის. რა მოსამზადებელი სამუშაო ჩატარდა, რა ინფორმაციის შეგროვება დაგჭირდა და რის მიხედვით არის ეს გეგმა გაწერილი, რომელიც უკვე სექტემბრიდან ამოქმედდება, იმიტომ რომ შეიძლება მაყურებელს და ბევრჯერაც მოგვისმენია, რომ რატომ დროზე არ ხდება ამ ყველაფრის აღდგენა, რატომ სამუშაოები არ მიმდინარეობს და ასე შემდეგ. რასთან გვაქვს საქმე, რა სამუშაოების მოცულობაზე შეიძლება რომ დღეს ვისაუბროთ. დიდი მადლობა უპირველესად მოწვევისთვის. თქვენ სწორად აღნიშნეთ 2008-2017 წლის ხანძრებმა, მინდა გითხრათ, რომ 2008 წელს ხანძარი დაახლოებით 1000 ჰექტრამდე იყო და ძირითადი ტყის მასივი სწორედ ამ დროს განადგურდა, თითქმის პირწმინდა 250 ჰექტარზე აბსოლუტურად განადგურდა ეს ტყის მასივი, ხოლო 2017 წელს უკვე ხანძარმა თითქმის გაიმეორა პერიმეტრი, ძირითადად მაინც მოხდა ისეთ ტერიტორიებზე გავრცელება, სადაც სამწუხაროდ იყო წინა წლებში გაშენებული ენერგები და არ გახდათ დიდი ტყის მასივი, თუმცა გააფართოვა კიდეც არეალი და რიგ ადგილებში გადავიდა ტყეშიც. ჩვენ ჯერ კიდევ 2013 წლიდან ჩვენს პარტნიორებთან ერთად დავიწყეთ ტყის აღდგენის სამუშაოები ამ ხეობაში. ორი ხანძარი, ორმაგი დარტყმა ნიადაგზე, ეკოსისტემაზე, თან იმ პირობებში, როდესაც აქ იყო ტყე და დღეს 2008 წლის შემდეგ ხანგრძლივ პერიოდშიც არ არის ტყე, რასაკვირველია არის შეცვლილი ნიადაგის სტრუქტურა, რასაკვირველია არის შეცვლილი მიკროკლიმატი და თქვენ ასევე სწორად აღნიშნეთ ის, რომ მიუხედავად ისა, რომ ხანძრის პერიმეტრი გახლავთ 953 ჰექტარი, აღდგენას ექვემდებარება საბედნიეროდ პირველ ეტაპზე 250 ჰექტარი, აქედან ტყის აღდგენის პროექტით გათვალისწინებულია 234 ჰექტარი და რატომ? საბედნიეროდ რიგ ადგილებში, სადაც ტყე თვით აღდგენის უნარით გამოირჩევა და შერჩენილი აქვს აი ეს უნარი, ჩვენ უპირატესობას სწორედ ამ ღონისძიებას ვანიჭებთ იმისათვის, რომ მივიღოთ იგივე ხანძრამდე არსებული მდგრადი ტყის ეკოსისტემა. ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის და ჩვენ შევარჩიეთ მხოლოდ ის ადგილები, სადაც ადამიანის ჩაურევლობის გარეშე ძალიან დიდი პერიოდი დაჭირდება ტყის მცენარეულობის წამოსვლას და იმისათვის, რომ ეს ადგილები დავიცვათ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რადგან არ იყოს ახარბი
საყრდნობიალო მდგომარეობა ნიადაგის მხრივ. ამ პროცესს წინ უძღვის ძალიან შრომატევადი საქმე ჩვენ გასულ წელს ხანძრის ლიკვიდაციისთანავე დავიწყეთ ადგილზე კვლევების ჩატარება, დაწყებული გეოლოგიური შესწავლებიდან, ასევე ნიადაგის ლაბორატორიული კვლევები, საპროექტო მონაცემები იქნა შეკრებილი და ყოველივე ამის დაღწნობით მთლიანი ტერიტორია დაყოფილია ნაკვეთებად, სადაც მდგომარეობის სპეციფიკიდან გამომდინარე დაგეგმილია ტყის აღდგენის ღონისძიებები. ეს ღონისძიებები გახლავთ კომპლექსური, არ გულისხმობს მხოლოდ ერთჯერადად ნერგების დარგვას, არის რიგი ეროზიას საწინააღმდეგო ბარიერების მოწყობა, არის რიგ ადგილებში თესვის ღონისძიებებით, სხვადასხვა სახეობების და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ტყის აღდგენისას არა მხოლოდ ბორჯომის შემთხვევაში, მხოლოდ ადგილობრივ სახეობებს ვიყენებთ იმისათვის, რომ ისე ვიმეორებ მდგრადი და ამ ადგილისთვის დამახასიათებელი ტყის ეკოსისტემა მივიღოთ და ჩვენ უკვე ძალიან გაგვიხარდა, სხვათა შორის ძალიან სკეპტიკურად ვიყავით განწყობილების შემოდგომას, როდესაც ხედავდით აი ამ გადაშავებულ ფერდობებს, თუმცა გაზაფხულზე გაგრძელებულმა შესწავლებმა იმედის მომცემი რეზულტატები მოგცა, რადგან მიუხედავად იმისა, რომ რიგ ადგილებში რჩება კრიტიკული მონაკვეთები ნიადაგის მდგომარეობის მხრივ და ჯერ აქ ნიადაგთან დაკავშირებული, ნიადაგის აღდგენასთან დაკავშირებული ქმედებებია განსახორციელებელი, უმეტეს ტერიტორიაზე ვეგეტაცია წამოსულია, იქაურობა მწვანეა, სამწუხაროდ ჯერ მხოლოდ ბალახით, თუმცა ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ იქ ტყეც ვიხილოთ ძალიან მალე და ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ უკვე სექტემბრიდან დაგვეწყო აღდგენის ღონისძიებები. რა ვადა დაჭირდება პირველი ეტაპის განხორციელებას, იმიტომ რომ მახსოვს, როდესაც ამ თემაზე საუბრობდით, ხომ იყო საუბარი, რომ ფრინველების, თქვათ, ტყიდან წასვლის პრობლემას წინაშე დავდგეთ მათი დაბრუნებისათვის, რეალურად იგივე მცენარეების შერჩევა იქნება საჭირო და ასე შემდეგ. რამდენ წლიან გეგმას ამუშავებთ დღეს იმისათვის, რომ დაახლოებით მაინც მივიღოთ ის შედეგი, რაც ჰქონდა ხანძრებამდე. წარმოიდგინეთ, რა რთული, შრომატევადი და საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია ტყის აღდგენა. ენერგიის გაზრდას მინიმუმ ბევრი წელი ჭირდება. ფრინველებისა და ცხოველების ადგილზე დაბრუნებისთვის ხელსაყრელი გარემო პირობების შექმნა საკმაოდ ხანგრძლივადიანია, თუმცა რაც შეეხება უშუალოდ სამუშაოების განხორციელების პერიოდს, ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ძალიან მალე დავასრულოთ. ის ტერიტორიები, რომლებიც არის აღდგენისთვის გამოვლენილი და ეტაპობრივად კიდევ ხდება დამატებითი ტერიტორიებზე მონიტორინგი და შერჩევა, თუ შევხედავთ, რომ იქ ბუნებრივად თვითაღდგენის პროცესი არადამაკმაყოფილებლად მიმდინარეობს. ჩვენ სამუშაოები 2 წელზე გვაქვს გაწერილი, რომ ამ პერიოდში უნდა მოვრჩეთ, თუმცა ეს არ ნიშნავს პროცესის დასასრულს. პირველი რიგის დარგვის, თესვის და ასეთი მსგავსი კომპლექსური სამუშაოები რჩება კი ბატონო 2 წლის განმავლობაში, ეს სეზონური სამუშაოებია, როგორც მოგეხსენებათ, თუმცა ჩვენ დაახლოებით 10 წელი მაინც მოგვიწევს აი ამ ტერიტორიაზე ინტენსიური კონტროლი, რიგი სხვადასხვა ღონისძიებების განხორციელება, მაგალითისთვის, როგორც არის, აი ამ ტერიტორიებზე ძალიან მარტივად რომ მაგიხსნათ, იყო ნაძვნარ-სოჭნარი, ესეთი ძალიან კარგი ტყის მასივი, როგორც არის მიმდებარე და როგორც არის ცნობილი ზოგადად კურორტი ბორჯომი, ხო? ჩვენ იქ დღეს ნაძვ და სოჭს არ ვგავთ, იმ პრინციპებიდან გამომდინარე, რომ მათ სჭირდებათ სპეციალური კლიმატური პირობები, კარგი ზრდა განვითარებისთვის, ჩვენ ჯერ ვიწყებთ სხვა სახეობების დარგვას, რომლებიც შექმნიან პირობებს ნაძვის და სოჭის აქ დასაბრუნებლად, ამიტომ წარმოიდგინეთ, რომ ეს სულ-მცირე აწლიანი პროცესია ჩვენთვის მეტყევეებისთვის. რა რისკები არსებობს, რომ ამ ნერგებმა ვერ შეაკავონ რეალურად მიწის მონაცვლეობა, რომელიც შესაძლოა ამ ფერდობიდან გამომდინარე იქ დადგეს რაიმე სახის სტიქის შემთხვევაში, რომელიც შესაძლოა ერთ დიდ წვიმასაც უკავშირდებოდეს. უშუალოდ ფერდობებს რაც შეეხება, რასაკვირველია რისკი იმისა, რომ მუშიშვილებულ ფერდობებზე ქარისმიერი და წყლისმიერი ეროზია უფრო სწრაფად განვითარდეს, ვიდრე ტყიან პირობებში არსებობს. თუმცა საბედნიეროდ, როგორც ლაბორატორიულმა დასკვნებმა ნიადაგისა აჩვენა, რიგ ადგილებში ასეთი საშიშროებები არ არის. იმ ადგილებში, სადაც რისკი შედარებით მაღალია, როგორც უკვე ვახსენე, ჩვენ ეროზიას საწინააღმდეგო ბარიერებს ვაკეთებთ, ხოლო რაც შეეხება ამ ღვარცობს და ასე შემდეგ, ეს გახლავთ მდინარე ნაღვარევის ხევის ხეობა, ჩვენ გეოლოგიური განმასერონული სააგენტოს გეოლოგების დახმარებით ჩვენ გეოლოგიური საინჟინრო გეოლოგიური შეფასებაც გაკეთდა და მათ მოგვცეს უკვე კონკრეტული რეკომენდაციები თუ რა უნდა მოხდეს შეფასდა რა თქმა უნდა არა იმდენად სარისკოთ როგორც თავიდან გვეგონა რომ იყო საშიშროება და მე მახსოვს მაშინ აქტიურად საუბრობდნენ იმაზეც კი ევაკუაცია ხომ არ დასჭირდება სოფელი დაბის მოსახლეობას რომელიც იქ ადგილზეა ნამდვილად ასეთი მდგომარეობა ბორჯომში არ არის გადამწვანებული ფერდობებიც ამაზე მეტყველებს რომ ნიადაგის ჩამოშლის საშიშროება არ არის იქ თუმცა ნაღვარევის ხევის ხეობა, რომელიც ისედაც ღვარცოფული მდინარეა, მას გეოლოგები მაინც მუდმივი მონიტორინგის ქვეშ აკვირდებიან და ჯერჯერობით ასეთი საშიშროება და საფრთხე არც გარემოსთვის და არც მოსახლეობისთვის არ დგას.
პროცესი, რომელიც 2 წლინახევრიანია, რაც თქვენ ბრძანეთ, იწყება სექტემბრის მეორე ნახევარში, რამდენადაც ვიცი. არიან თუ არა მოსამზადებელ პროცესში, კვლევით ნაწილში, ნათია ჩართულები იყვნენ უბრალოდ უცხოელი სპეციალისტები, თუ ეს მხოლოდ ქართველი სპეციალისტებით და კვლევითი ლაბორატორიებით მოხდა და მთავარი კითხვა კიდევ ბარემ გავაერთიანებ, ვისი საშუალებით მოხდება აღდგენა, ანუ აპირებთ თბილისიდან მიავლინოთ შესაბამისი ჯგუფები თუ ადგილობრივ მოსახლეობასთან საქმე მთავრდება. მადლობა კითხვისთვის. ჩვენ გასულ წელს პირველი, როგორც უკვე ვახსენე, შესვლა საველე გასვლა უკვე ხანძრის ლიკვიდაციასთანავე აგვისტოს მეორე ნახევარში 26-ში დასრულდა ხანძარი და სექტემბრის თვეში. პირველები იყვნენ სხვათა შორის ამერიკის სატყეო სამსახურის ექსპერტები, რომლებმაც გამოთქვეს დახმარება და ჩამოვიდნენ მდგომარეობის შესასწავლად, მათ ასევე შეაფასეს სააგენტოს მიერ წინა წლებში იმავე ტერიტორიაზე განხორციელებული აღდგენის ღონისძიებები, მათგან სამწუხაროდ დიდი ნაწილი განადგურდა ცეცხლისგან, თუმცა საბედნიეროდ დაგვრჩა დაახლოებით 20 ჰექტარიანი მონაკვეთი, სადაც უკვე გახარებული და გაზრდილი ნერგები გვაქვს წინა წლების შრომის შედეგი. ასევე ჩართული იყვნენ გერმანელი ექსპერტები და მინდა გითხრათ სიამაყით, რომ მათგან არც ერთი დამატებითი სახის რეკომენდაცია არ მიგვიღია გარდა იმისა, რაც ჩვენი ეროვნული სატყეო სააგენტოს და ასევე სხვა ჩართული მხარეების მიერ იქნა შემუშავებული აი ამ პროცესთან დაკავშირებით. აბსოლუტურად არაფერი, მათ დადებითი შეფასება მისცეს როგორც ტყის აღდგენის პროექტს, ასევე ჩატარებულ კვლევებს. რაც შეეხება ნიადაგის კვლევებთან დაკავშირებით, სხვათა შორის გაკეთა, რა თქმა უნდა, საქართველოში, რა თქმა უნდა, ლაბორატორიაში, რომელიც ანისეულში მდებარეობს. და ძალიან მიხარია, რომ დღეს საქართველოში არის ეს შესაძლებლობა და პოტენციალი როგორც სამეცნიერო ერთის მხრიდან და შემდეგ უკვე პრაქტიკული მისთვის, რომ ეს ღონისძიებები ვაწარმოოთ, რაც შეეხება მუშახელს. იმ მსგავსად წინა წლებისა ჩვენ 100%-ით ყავდა დაბის მოსახლეობა დასაქმებული აი ამ სამუშაოებზე. მათ თავის დროზე მე მგულისხმობ 2013 წელს, როდესაც დაიწყეთ პროცესი, ჩაუტარდათ შესაბამისი წვრთნები. აქ სამუშაო არ გახლავთ იოლი, რადგან არის ძალიან დიდი მაღალი დაქანების ფერდობები, საკმაოდ ძნელია იქ მუშაობა, საკმაოდ სპეციფიურია, სხვათა შორის ხის დარგვასაც სჭირდება სპეციფიური ცოდნა იმისათვის, რომ შედეგები მივიღოთ და ახლა, როდესაც მასშტაბები უფრო გაფართოვდა, რა თქმა უნდა, ჩვენ დამატებითი მუშახელის მობილიზება მოგვიწევს და ეს იქნებიან მხოლოდ და მხოლოდ ადგილობრივი მაცხოვრებლები შესაბამისი წვრთნების შემდეგ. ძალიან ბევრ რეზუმირებისკენ რო წავიყვანოთ, ნათია, ძალიან ბევრ დეტალს BMG ადევნებს თვალყურს შარშანდელი ძალიან მძიმე პრაქტიკიდან გამომდინარე, რაც მოხდა ეს ხანძრები მთელი საქართველოს ტერიტორიაზე წლევანდელ წელსაც. ვისწავლეთ თუ არა ჩვენ როგორც სახელმწიფო, მეც, თქვენც და ყველამ და დავნერგეთ თუ არა რაიმე ტიპის პრევენციები, იმიტომ რომ გასაგებია შარშან ეს იყო თითქმის 70 დღიანი თუ მეტი არა, სამთვიანი უკაცრავად გვალვების შედეგი, რამაც გამოიწვია მთელი საქართველოს მასშტაბით, იყო ეჭვები, ხომ არ ქონდა სხვადასხვა ადგილებში დივერსიას წელს. რეალურად ჩვენ ვართ ამინდის იმედად, რომელიც განსხვავებულია შარშანდელთან შედარებით, თუ სახელმწიფომ გადადგა არა მხოლოდ თქვენმა სააგენტომ, სხვა უწყებებმა ცხადია, რაიმე ნაბიჯები პრევენციისთვის, ჩვენ ვიცით, რომ ორივე ერთფრენი არის ნაქირავები და წინასწარმზადყოფნაშია, მაგრამ კიდევ რაიმე ხო არ ჩატარდა ისეთი საპრევენციული სამუშაოები, რაც უნდა იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა. კი ბატონო, მე მინდა ასევე მოგახსენეთ, რომ ყოველწლიურად მხოლოდ ეროვნული სატყეო სააგენტოს მართვას დაქვემდებარებულ ტერიტორიაზე საშუალოდ გვაქვს 50-60 ხანძარი. შემთხვევა, საბედნიეროდ ეს ხანძრები არ იძენს ისეთ მასშტაბებს, როგორც ბორჯომის ხეობაში მოხდა. თქვენ ჩამოთვალეთ ძალიან ბევრი გარემო ფაქტორი, რამაც ხელი შეუწყო სწრაფ გავრცელებას და შემდეგ რთულ ლიკვიდაციას ამ ხანძრისა, თუმცა ვფიქრობ, რომ მაინც ძალიან კარგ დროში მოხერხდა და დიდი მადლობა ყველა ჩართულ პირს, მაშველებიდან, მეტყევებიდან დაწყებული ასევე მოხალისეებს ამ პროცესში მონაწილეობისთვის. რაც შეეხება პრევენციას, მხოლოდ და ასევე სამწუხაროდ სტატისტიკა გვეუბნება, რომ არა მხოლოდ ბუნებრივად წარმოშობილ ხანძრებთან გვაქვს საქართველოში საქმე, არამედ უმეტესწილად ჩვენი დაუდევრობის შედეგია. ჩვენი დაუდევრობის შედეგია ის, რომ არა მხოლოდ გავიწყდება კოცონის ჩაქრობა განსაკუთრებით ასეთ აქტიური დასვენების პერიოდში, არამედ ის ნარჩენიც, რომელიცაც ტყეში ვტოვებთ ხოლმე ჩვენი სტუმრობის შემდეგ და ძალიან ბევრი ასეთი ერთი შეხედვით თითქოს უწყინარად გადაგდებული სიგარეტის ნამწი, რომელიც შემდეგ უკვე აი ასეთ მასშტაბებამდე მივიდა და შეიძლება გახდეს. ამისათვის წინა წლებშიც ეროვნული სატყეო სააგენტო პრევენციული ღონისძიებების სახით ვახორციელებდით ჩვენი კომპეტენციიდან გამომდინარე იმას, რომ ისეთ ადგილებში, სადაც მოსახლეობას ხშირად
ხშირად უწევს შესვლა. საინფორმაციო გამოფრთხილებელი ბანერებია დამონტაჟებული და კიდევ ერთხელ ვცდილობთ რომ შევახსენოთ რომ როგორ უნდა მოიქცნენ, როგორ უნდა დაიცვან ხანძარსაწინააღმდეგო უსაფრთხოების წესები, რაც შეეხება უკვე რეაგირების ნაწილს აღჭურვილობა ის რაც ეროვნულ სატყეო სააგენტოს ჰქონდა წინა წლებშიც გადახალისდა და გადაიარაღდა მიმდინარე წელსაც ეს გახლავთ მცირე ზომის ტექნიკა, რადგან კანონით ჩვენ არ ვართ ქრობაზე პასუხისმგებელი უწყება და საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტო ახორციელებს ამას, მათაც მოახდინეს თქვენ სწორი ბრძანით რიგი ტექნიკის და აღჭურვილობის შეძენა. ზოგადად როგორ ხდება ასეთი შემთხვევები გვაძლევს საშუალებას კარგად გავაანალიზოთ და გამოვავლინოთ ის ხარვეზი, რომელიც თქვათ ყველა ეტაპზე გქონდა საკითხთან დაკავშირებით დაწყებული პრევენციიდან დასრულებული რეაგირების თუ რეაბილიტაციის. ამიტომ ძალიან ბევრი რამ გაკეთდა, უფრო მეტი იგეგმება ამ ხრივაც, იგეგმება ისიც რომ მონიტორინგის სპეციალური მონიტორინგის სისტემები დამონტაჟდეს, განსაკუთრებით ხანძარსასში შუბნებში. ჩვენ ახლა რამოდენიმე კომპანიასთან კონსულტაციებს გავწევთ, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები იძლევა საშუალებას დღეს რომ ისეთი ვიზუალური დისტანციურად იყოს დაკვირვება, თუმცა აქაც საქართველოს სპეციფიკიდან გამომდინარე, ოროგრაფიიდან, რელიეფის სირთულიდან გამომდინარე, ჩვენ გვჭირდება სპეციფიკური მახასიათებლები ამ სისტემის და სწორედ ამაზე მუშაობენ დღეს სპეციალისტები, რომ იმუშაოს ნამდვილად ამან, მანამდე ისევე როგორც წინა წლებში ეროვნული სატყეო სააგენტოს თანამშრომლები 24 საათიან რეჟიმში, განსაკუთრებით ახლა ასეთ ცხელ პერიოდში პატრულირებენ აი ასეთ ადგილებში და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ შევახსენო მოსახლეობას და მოვუწოდო, რომ ძალიან ფრთხილად იყვნენ, როდესაც დასასვენებლად შედიან ტყეში. ძალიან მარტივია იმ ზოგადი წესების დაცვა, რამაც შეიძლება ასეთ კატასტროფამდე არ მოგვიყვანონ, უბრალოდ არ უნდა დავტოვოთ ნარჩენ ტყეში, უბრალოდ როდესაც კოცონის ანთება გვსურს უნდა მოვასუფთავოთ ირგვლივ ბალახისგან და ხმელიტოტებისგან არეალი, მხოლოდ და მხოლოდ 2 მეტრის რადიუსში და შემდეგ დავწმუნდეთ, რომ კოცონი კარგად ჩავაქრეთ ჩვენი წამოსვლისას. მადლობა ნათია იორდანიშვილს, იგი ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილეა. მან გაგვიახლა ინფორმაცია არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ სატელევიზიო ვერსიითაც დაანონსა სექტემბრის მეორე ნახევარში ის სამუშაოები, რომელიც ბორჯომის ხეობაში ჩატარდება. იმედია ადგილობრივების გარდა ყველანი გავითვალისწინებთ მინიმუმ იმ რეკომენდაციებს, რაც ნათიასგან მომდინარეობდა და ჩავერთვებით იმ ყველაფერში, რასაც ბორჯომის ტყის გადარჩენა ჰქვია. თუმცა ამას ყველაფერს დრო დაჭირდება და ეს დრო მინიმუმ 10 წლიანი პერიოდია. რეკლამაზე გავიდეთ, გავაცილებთ თომას და სულ მალე დაგიბრუნდებით. საჯარო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა მცირდება, შრომის ანაზღაურება კი იზრდება. რაწერია 64 გვერდიან დოკუმენტში, რომელიც საპენსიო სისტემის მოსალოდნელი შედეგების გამოკვლევის და შეფასებისთვის შეიქმნა. 2014-2017 წლებში აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ იძულებით აუქციონზე გასხვესებული ქონების 52% კერძო იპოთეკარებზე მოდის, 30% კი ბანკებზე. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიან დილას ჯემფესტი 2018 ჩაიშალა 9-12 აგვისტოს დაგეგმილი ჯემფესტი ანაკლიაში აღარ გაიმართება. ფესტივალის დამფუძნებელმა გიორგი სიგუამ BMG-სთან განმარტა, რომ ფესტივალი მომავალ წელს უკვე ახალი ფორმატით იქნება მსმენელის წინაშე. მისივე თქმით, ფესტივალის გადადების მთავარი მიზეზი სახელმწიფოს მხრიდან ანაკლიაში მიწის იჯარაზე უარი გახდა. აი რაწერია განცხადების ტექსტში, რომელიც ფესტივალის მხარდამჭერებს გაეგზავნათ. რამდენად სამართლიანია ეს პროექტის მიმართ, რომელმაც ანაკლია მსოფლიო ტურისტულ და საფესტივალო რუკაზე დაამკვიდრა საზოგადოებამ და ისტორიამ განსაჯოს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ის, რაც გვაქვს, ტერიტორია, სადაც წლები ჯემფესტი ტარდებოდა და სადაც 9-12 აგვისტოს ფესტივალი უნდა გამართულიყო. ჩვენს გარეშე იქნება ის ამ ზაფხულს. ამავე განცხადებაში აღნიშნულია, რომ ბრძოლა პროექტის სიცოცხლისათვის გრძელდება. ველოდებოდით, რომ აწ უკვე ყოფილი მინისტრების რეაქცია იქნებოდა არაადეკვატური და ამ დროს არ ვკარგავდით. ივნისის თვეში ჩვენ მივიღეთ წინადადება საერთაშორისო გლობალური ბლოკჩეინ პროექტისაგან, რომ მხარი დაუჭიროს ჩვენს ჯემ ოჯახს და დააფინანსოს 4 გრანდიოზული ღონისძიება იანვარში, მაისში, აგვისტოსა და ოქტომბერში, რომლებიც გაიმართება როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. ეს ბლოკჩეინ პროექტი გახდება ჩვენი საიმედო პარტნიორი და საომავლო განვითარების გარანტი. ასეთი კოოპერაცია კი მოგცემს საშუალებას გავიყვანოთ ჯემფესტი არსებითად სხვა დონეზე და ვაქციოთ ის პირველ კრიპტოფესტივალად. გვერდებით, რომ 2019 წელს ავაფეთქებთ ხმაურიანად და პირდაპირ ახალ წელს დავიწყებთ იანვარში, ამბობს გიორგი სიგუამ უკვე ფესტივალის გულშემატკივრებისათვის გაგზავნილ განცხადებაში.
მოკლედ ჯენფესტი ჩაიშალა და თუ ვინმეს მასზე დასწრებისათვის საჭირო ბილეთი უკვე ნაყიდი აქვს, იმისათვის რომ ფული უკან დაებრუნოს, სამი გზა არსებობს. დაებრუნეთ ბილეთში გადახდილი თანხა უკან, მიუთითეთ ელექტრონულ პოსტაზე შესაბამისი ატვირთული ბილეთის ფოტო, მიუთითეთ თუ სად შეიძინეთ ის საბანკო ანგარიშის ნომერი, სახელი, გვარი და სად ჩაგერიცხოთ თანხა. მეორე გზა დაიტოვოთ ბილეთი და მისი საშუალებით დაესწარეთ 4 ღონისძიებას იანვრიდან ოქტომბრამდე, აღნიშნული არის ესეც განცხადებაში და ისევ მითითებული არის კონკრეტული მეილის მისამართი, სადაც შესაძლებელი არის ბილეთის და საპასპორტო მონაცემების გადაგზავნა იმისათვის, რომ მომდევნო 4 ფესტივალისათვის აუცილებელი ნებართვა გქონდეთ. და გადაცვალეთ ბილეთი კრიპტოვალუტაზე და მიიღეთ 150 ლარის ექვივალენტის კოინები თქვენ საფულეზე. შეძლებთ გადაურიცხოთ სხვას, გაყიდოთ ან შეიძინოთ ჯენფესტის ბილეთების საკვები, სასმელი და აბსოლუტურად ყველაფერი, რაც ღონისძიებაზე გაიყიდება, კოინები კი ჩატვირთული იქნება სპეციალურ ქეშლის სამაჯურებში, ასევე მობილური აპლიკაციითაც შესაძლებელი იქნება გადახდა, ამისთვის კი ისევ ელექტრონულ პოსტაზე უნდა გააგზავნოთ შესაბამისი მონაცემები. ინსტრუქცია თუ როგორ შეიძინოთ კონკრეტული კოინები, ამასთან დაკავშირებით თავად ჯენფესტის ორგანიზატორები ამბობენ, რომ მათი მხრიდან იქნება მიწოდებული. გადაწყვეტილების მისაღებად და ბილეთების გასაგზავნად კი ბოლოვა და 30 აგვისტოს ახალდება. ამის შემდეგ უკვე მიღებული განაცხადების დამუშავება და თანხების გაცემა ან გადაცვლა განხორციელდება. ოფიციალური ინფორმაციით საჯარო სამსახურში სულ 113,413 პირი მუშაობს, რაც მცირედით ნაკლებია გასულ წელთან შედარებით. მაგალითად, 2016 წელს საჯარო სექტორში 115,756 დასაქმებული იყო, 2017-ში კი 116,757. იმის მიუხედავად, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან წელს შედარებით ნაკლები ადამიანი იღებს შრომის ანაზღაურებას, საერთო თანხა მაინც უფრო მეტია ვიდრე გასულ წლებში. ოფიციალური ინფორმაციით 2018 წელს ბიუჯეტის ხარჯზე დასაქმებულთა შრომის ანაზღაურებისათვის 1,406,619 ლარია გათვლილი, მაშინ, როდესაც 2017 წელს ეს 1,397,505 ლარი იყო, ხოლო 2016-ში 1,452,292 ლარი. საპენსიო რეფორმა რეკომენდაციები პოლიტიკის შესამუშავებლად, ასე ქვია 64 გვერდიან დოკუმენტს, რომელიც გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის დაფინანსებით და კვალიფიციური ექსპერტების ჩართულობით ედუშიარის ფონდმა მოამზადა. ამ ნაშრომის მიზანია ახალი საპენსიო სისტემის მოსალოდნელი შედეგების გამოკვლევა და იმის შეფასება, თუ რამდენად გაუმკლავდება შემოთავაზებული რეფორმა საქართველოს ამჟამინდელ და სამომავლო გამოწვევებს. ნაშრომის ამოცანა ისეთი რეკომენდაციების შეთავაზებაც, რომელთა მეშვეობითაც ახალი სისტემა უკეთ შეძლებს უპასუხოს არსებით გამოწვევებს. დოკუმენტის მიხედვით კი 2035 წლიდან საპენსიო გაცემებზე გაწეულმა დანახარჯებმა შესაძლოა მთავრობის დანახარჯების 20%-ს გადააჭარბოს და ასეთმა ზრდამ შესაძლოა შეზღუდოს ფისკალური პოლიტიკა და საფრთხე შეუქმნას ეკონომიკურ ზრდას, ქვეყნის განვითარებას. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს მსგავს პატარა ეკონომიკებში მთავრობის დანახარჯი მშპ სტრუქტურაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს. რაც შეეხება ნაშრომის მთავარ მიზანზე პასუხს, რა იქნება ახალი საპენსიო სისტემის მოსალოდნელი შედეგები, ავტორები აღნიშნავენ, რომ შენატანების შემოთავაზებული განაკვეთები 6 და 8% და გეგმილი საპენსიო სარგებლის მისაღებად საკმარისი არ იქნება. ჩატარებული ანალიზი ცხადყოფს, რომ შენატანების 6 და 8%-იანი განაკვეთები ვერ გვაძლევს მდგრად ჩანაცვლების კოეფიციენტს. ზემოთ ჩატარებული გამოთვლების მიხედვით 30 ან 40 წლის შემდეგ საპენსიო გადახდების საშუალო თვიურ ხელფასთან შედარებით უფრო ნაკლები იქნება ვიდრე ახლაა. პენსიონერების ფინანსური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად საპენსიო შენატანების ეტაპობრივი ზრდა გარდაუვალია. საერთაშორისო გამოცდილება უჩვენებს, რომ განვითარებული საპენსიო სისტემების მქონე პატარა ქვეყნებში შენატანების განაკვეთი უფრო მაღალია და ამგვარად ისინი უფრო გულუხვი პენსიების გაცემას ახერხებენ. ასევე როგორც მთავრობა აცხადებს, საწყისი 6% ნელ-ნელა 8%-მდე გაიზრდება. თუმცა ჯერ კიდევ არ არის განსაზღვრული, როგორ განაწილდება ეს 8% სამ მხარეს შორის. განვითარებული ქვეყნების უმეტესობაში შენატანების საკმაოდ დიდ ნაწილს დამსაქმებელი ხდის, რაც ხელფასის შემცირების გარკვეულ რისკებს ქმნის. კიდევ ერთი პუნქტი, რასაც ავტორები გამოყოფენ, ეს მოსახლეობის მოცვას ეხება. ნაშრომში წერია, რომ მთავრობის დეკლარირებული მიზნების მიღწევის და ახალ საპენსიო სისტემაში მონაწილეობის კოეფიციენტის გაზრდის ერთ-ერთი გზა სავალდებულო მონაწილეობაზე დაწესებული ასაკობრივი ზღვარის 40 წლის გადახედვაა დაქირავებულისათვის. დასაქმებულის დიდი ნაწილი 40 წელზე უფროსია, რაც მათ უფლებას აძლევს გამოეთიშონ ახალ საპენსიო სქემას. მიუხედავად იმისა, რომ ამ დასაქმებულებს ახალი საპენსიო სისტემის დანერგვიდან პენსიაზე გასვლამდე 20-25 წელზე ნაკლები დრო დარჩათ,
მათ მაინც შეუძლიათ დიდი ოდენობის თანხის დაგროვება და პენსიაზე გასვლის შემდეგ მეტი პენსიის მიღება. შესაბამისად, შესაძლებელია გაიზარდოს ის ასაკობრივი ზღვარი, რომლის ზემოთაც დასაქმებულებს სისტემიდან გამოსვლა შეუძლიათ. ეს ახალ საპენსიო სქემაში მეტ მონაწილეს გააჩენს და უფრო გულუხვი პენსიის გაცემის შესაძლებლობა შექმნის. ამ დოკუმენტის ავტორები მთავრობას ურჩევენ წაახალისოს საპენსიო სისტემაში სამუშაო ძალის ნებაყოფლობით ჩართვა და ეს უნდა მოხდეს როგორც გარკვეული ფინანსური სტიმულირების დანერგვით, ისე შემოთავაზებული სქემის შესახებ მოსახლეობის მეტად ინფორმირებით. მაგალითად, მოყვანილია გაერთიანებული სამეფო, სადაც ამა თუ იმ ინდუსტრიის საპენსიო ფონდები მონაწილეებთან კომუნიკაციისათვის სპეციალურად ამისთვის შექმნილ სატელეფონო ცენტრებს, სასაუბრო სესიებს იყენებენ. სტეიქჰოლდერები კი მსადილებს აწყობენ და ასე შემდეგ. რაც შეეხება საპენსიო დანაზოგების განთავსებასთან დაკავშირებულ რისკებს, ამავე ნაშრომში წერია, რომ არსებობს იმის რისკი, რომ აქტივების დიდი წილი სახელმწიფო ფასიან ქაღალდებში განთავსდეს, ან ამონაგების დაგეგმილი განაკვეთის მიღწევა უბრალოდ ვერ მოხდეს. საპენსიო ფონდის მართვის საწყის ეტაპზე ფონდის საინვესტიციო პოლიტიკაში გათვალისწინებული უნდა იყოს აქტივების საკრედიტო რეიტინგი. მიუხედავად იმისა, რომ ფონდის ფუნქციონირების დასაწყისში შესაძლოა მისაღები იყოს აქტივების უმეტესწილად სახელმწიფო ობლიგაციებში განთავსება, საშუალო და გრძელვადიან პერიოდში კაპიტალის ბაზრის განვითარებასთან ერთად ასეთი შეზღუდვები მაქსიმალურად უნდა შემცირდეს, რათა ინვესტიციაზე უფრო მაღალი ამონაგები მიიღოს ფონდმა. გარდა ამისა, რისკები და სარგებელი გონივრულად უნდა დაბალანსდეს. 2015-17 წლებში აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ იძულებით აუქციონზე 4874 უძრავი ქონებაა გასხვისებული. გასხვისებული ქონების 52% კერძო იპოთეკარებზე მოდის, 30% ბანკებზე, ხოლო დანარჩენი, ანუ დაახლოებით 18% კი მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე. აღსრულების ეროვნული ბიუროს ვებგვერდზე პრობლემურ სესხებთან დაკავშირებით ამჟამად წერია, რომ სულ 258824 ჩანაწერია. თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი კვლევის მიხედვით 2017 წელს აღსრულების ეროვნულმა ბიურომ აუქციონზე იპოთეკით დატვირთული ჯამში 1695 უძრავი ქონება გაყიდა, საიდანაც 1258 იყო საცხოვრებელი ფართი. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გაყიდული იპოთეკით დატვირთული ქონების კრედიტებს ყველაზე ხშირად ფიზიკური პირები და კომერციული ბანკები წარმოადგენენ. კერძოდ 959 შემთხვევაში აუქციონზე ფიზიკურ პირებთან იპოთეკით დატვირთული ქონება გაიყიდა, 625 შემთხვევაში ბანკების მიერ გაიყიდა ქონება და 292 შემთხვევაში მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მიერ. 129 შემთხვევაში კი უკვე სხვა იურიდიული პირების მიერ მოხდა მსგავსი ტრანზაქციის განხორციელება. რაც შეეხება ბოლო 3 წლის მონაცემებს, 2015, 16 და 17 წლებს იძულებით აუქციონზე 4874 უძრავი ქონებაა გასხვისებული. აქედან 2554, ანუ დაახლოებით 52% კერძო იპოთეკარებზე მოდიოდა, 1466, ანუ 30% კომერციულ ბანკებზე და 454 შემთხვევა, ანუ 18% მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე. ზუგდიდი ანაკლის დამაკავშირებელი გზის რეაბილიტაციისათვის გამოცხადებულ ტენდერში კომპანია ინდიგომ გაიმარჯვეს. სამუშაოების შესრულებას კი საავტომობილო გზების დეპარტამენტს უკვე კომპანია 9.600.000 ლარად თავაზობს, რაც ტენდერის საწყის ფასთან შედარებით 900.000 ლარით ნაკლებია. თუ შერჩევა შეფასების ეტაპს ინდიგო წარმატებით გადალახავს, მასთან ხელშეკრულებაც გაფორმდება. კომპანიამ გზის 10 კილომეტრიანი მონაკვეთის სარეაბილიტაციო სამუშაოები 9 თვეში უნდა შეასრულოს. საჯარო რეესტრის მონაცემებით ინდიგოს 100%-იან წილს იოსებ გადელია ფლობს. არის თუ არა ხილსა და ბოსტნეულში ნიტრატების რაოდენობა საშიშ ზღვარზე და როგორ აკონტროლებს ამ ხრივ სიტუაციას სახელმწიფო შესაბამისი ორგანოები. ამ თემამ ბოლო დღეებში სოციალურ ქსელში გავრცელებული ვიდეოს გამო განსაკუთრებული აქტუალობა შეიძინა. თემის დეტალებს თათია ჩაფიჩაძე ჩაუღრმავდა, გარკვეული სიახლეებიც მოაგროვა და ახლა სიუჟეტ შემოგთავაზებს. ნახოთ რამდენი ნიტრატია საზამთროში. ვიდეორგოლი, რომელიც სოციალურ ქსელში 2 დღის წინ გავრცელდა, საზოგადოების განხილვის საგნად იქცა. მოქალაქე თორნიკე ბიძინაშვილის სპეციალური ტესტერის მეშვეობით საზამთროში ნიტრატების რაოდენობას ზომავს. მიღებული შედეგები კი აჩვენებს, რომ დოზირება დასაშვებ ნორმას რამდენჯერმე აღემატება. ნორმა უნდა იყოს 60 მგ კილოგრამში. შემდგობს კიდევ 160 ერთეული, ესაა კატასტროფული დოზა.
საქმიანი დილა დაინტერესდა რა მექანიზმით და რა სიხშირით ამოწმებს სახელმწიფო ორგანოები ხილსა და ბოსტნეულს. თუმცა სურსათის უმნებლობის სააგენტომ თემაზე ჩვენთან კომენტარი არ გააკეთა. იგივე კითხვით ჩვენ ბიზნეს ოპერატორებსაც მივმართეთ. ჰიპერმარკეტ გუდვილში ირწმუნებიან, რომ სანამ პროდუქცია დახზე გასაყიდად მოხდება, ის შესაბამისი სამსახურის შემოწმებას გადის. ხილისა და ბოსტნეულისთვის პირველ რიგში ეს არის ხარისხობრივი გადარჩევა, ანუ ვიზუალური იერსახე პროდუქტის, ჩვენთან ხდება მისი დაფასუება, გადარჩევა, შესაბამისად შეფუთვა და შემდეგ დახზე განთავსება, მაგრამ დახზე განთავსებამდე ასევე ხდება სპეციალური ნიტრატმზომით ხილისა და ბოსტნეულის თითოეული პარტიის შემოწმება ნიტრატების არსებობაზე. თემაზე კომენტარის გაკეთება არის ურვას კარფურისა და ორი ნაბიჯის წარმომადგენლებმა. კომპანია ნიკორაში კი აცხადებენ, რომ ბიზნეს სუბიექტები მაკონტროლებელ ფუნქციას ვერ შეითავსებენ და პროდუქციის ხარისხზე პასუხისმგებლობას სურსათის უმნებლობის სააგენტოს აკისრებენ. ჩვენ პირდაპირ შესყიდვის გზით ვახორციელებთ პროდუქციის შეძენას ბაზარზე და ამ შემთხვევაში ვიტოვებთ უფლებას ჩავთვალოთ, რომ სახელმწიფო აუცილებლად აკონტროლებს სურსათის უმნებლობის დახმარებით ამ პროდუქციის შემოწმებას. იქნება ეს სინჯების აღება, ნიმუშების აღება, ანუ როგორც წესი არის განმარტებობის გაცალისtinებელი. თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ შერჩევითად ყოველთვის, ოღონდ სისტემატურად ამას ვერ გააკეთებ. შერჩევითად ჩვენ აუცილებლად ვაკეთებთ ხოლმე ამ პროდუქტის ხარისხის შემოწმებას. სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრში კი აცხადებენ, რომ დღეს არსებული მაკონტროლებელი ორგანო მცირე რესურსების გათვალისწინებით არაეფექტურია. ვახტანგ კობალაძე სურსათის უმნებლობის კუთხით სისტემურ პრობლემებზე საუბრობს და ამბობს, რომ სანამ გლეხურ მეურნეობებზე ინსპექტირება არ გავრცელდება, მომხმარებელი დაცული ვერ იქნება. სააგენტო გლეხური მეურნეობების ინსპექტირებას ვერ ახდენს, იმიტომ რომ 2020 წლამდე კანონით გათავისუფლებული არიან გლეხური მეურნეობები ინსპექტირებისაგან. შესაბამისად მათი რაიმენაირი გაკონტროლება, რას იყენებენ, როგორ იყენებენ, ხო, არის შეუძლებელი. აღსანიშნავია, რომ სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრი ნიტრატებზე ხილისა და ბოსტნეულის შემოწმებას 2012-2016 წლებში ახორციელებდა. მათი ინფორმაციით, გასული 4 წლის განმავლობაში ლაბორატორიულად მაღალი მაჩვენებელი მხოლოდ ერთ შემთხვევაში დაფიქსირდა. 2018 წლის ზაფხული განსაკუთრებული სიცხეებით გამოირჩევა. შესაბამისად, რთული ამ პირობებში ქალაქში გადაადგილება. 25 ივნისიდან კი კომპანია თბილისის მიკროავტობუსმა მიკროავტობუსის მძღოლებს კონდიციონერების ჩართვა დაავალა. რამდენად იცავენ მძღოლები კომპანიის მითითებებს და რთავენ თუ არა ისინი ზაფხულის ცხელ დღეებში კონდიციონერების სისტემას, ამის გარკვევას ანუკა ჯოხაძე შეეცადა, რომელმაც მგზავრის როლი თავადაც მოირგო. 2018 წლის ზაფხულში ტემპერატურულმა მაჩვენებელმა დედაქალაქში განსაკუთრებით მაღალ ნიშნულს მიაღწია. საინტერესოა, რამდენად არის შესაძლებელი საზოგადოებრივი ტრანსპორტით ქალაქში გადაადგილება ამ პირობებში და საინტერესოა, რამდენად ასრულებენ მიკროავტობუსის მძღოლები მითითებებს, რაც 25 ივნისს მას კომპანია მისცა. თბილისში მიკროავტობუსით ყოველდღიურად დაახლოებით 600,000 ადამიანი გადაადგილდება და მათთვის განსაკუთრებით აუტანელი ეს პროცესი ზაფხულის დღეებში გახდა, როცა ტემპერატურულმა მაჩვენებელმა ზოგიერთ დღეებში 40 გრადუსაც კი გადააჭარბა. ჯერ კიდევ მაისში თბილისის მერმა კახაკალაძემ ოპერატორ კომპანიას თბილისის მიკროავტობუსს დაავალა, რათა მათ ზაფხულამდე მოეწესრიგებინათ სამარშრუტო მიკროავტობუსებში კონდიციონერების გამართულად მუშაობა. რადგან ზაფხული ახლოვდება, გავალებთ, რომ დაიწყოთ მოლაპარაკებები ეგრეთ წოდებული ყვითელი მარშრუტების კომპანიის მფლობელებთან, რომ ზაფხულში კონდიცირების პრობლემა იყოს მოგვარებული და მერს და მერიას არ დაჭირდეს განმარტებების გაკეთება და მითითებების მიცემა, რომ ადამიანები იყვნენ ელემენტარულად კომფორტულ გარემოში და კომფორტულად შეეძლოთ მგზავრობა. თბილისის მერის საპასუხოდ კი კომპანიამ განცხადება 25 ივნისს გააკეთა და მძღოლებს კონდიცირების სისტემის ჩართვა დაავალდებულა. გაცნობებთ, რომ დღეიდან 25 ივნისიდან კომპანიის მენეჯმენტის მიერ გაიცა განკარგულება მიკროავტობუსებში კონდიცირების სისტემის ჩართვასთან დაკავშირებით. მოგახსენებთ, რომ მიმდინარე წლის მარტის თვიდან თბილისის მიკროავტობუსის მიერ გაგრილების სისტემის შეკეთება გამოცვლისთვის დახარჯულმა თანხამ 480,000 ლარი შეადგინა. კომპანია სრული პასუხისმგებლობით აცხადებს, რომ მგზავრების გადასაყვანად ხაზზე გასულ ყველა მიკროავტობუსში კონდიციონერი მუშაობს. საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი შეეცადა გაერკვია ემორჩილებიან თუ არა მიკროავტობუსის მძღოლები იმ რეკომენდაციებს, რომლის დაცვაც მათ ზაფხულის დადგომასთან ერთად დაევალათ. უკაცრავად კონდიციონერს რატო არ თავთ? არ მუშაობს. რატო არ მუშაობს? სიკვდილი დაემართა.
480,000-ის 3,000 მანქანიდან არის 1,000 მანქანა დარჩენილი. ერთი 500 მანქანა ეყიდათ ახლებ და შემოეყვანა. და რემონტიც არ დაჭირდება. შემოხვედი ამ სიცხეში, ჩემი ნერვების მოსაშლელად არ მოგწონს, არ შემოხვიდე შენი ჭირიმე რა. ვერ ჩავდავ, წყალს მიცხელებს, ვენაცვალე და ეს რო გაგუჩნდება, მე ამას თქვენ და მთავრობა არ მიკეთებს, ისე მე უნდა ვაკეთო, გამიგე? არც 9 მილიონს და არც 9 კაბის არმაზებს არავინ. ისე ვაკეთებ მე, ჩემი ჯიბიდან. და 2,000 ლარი მაგ ამაზე დახარჯული ამ მანქანას და ეხლა ჩავდე ისე გამიფუშტოს, გამიკეთებ შენ? აბა ვინ გამიკეთებს თო? ჯერ ერთ იმ გზაურს რატო ეჩხუბებით? მე უბრალოდ მოვითხოვე რომ კონდიციონერი უნდა ჩაგერთოთ. ეს მეუბნები რომ ვერ ვთავ, არ ვარგა მანქანა, აცხელებს წყალს. ჩვენი დაკვირვების შედეგად სამარშრუტო ტაქსების უმეტესობაში კონდიციონების სისტემა არ არის მოწესრიგებული. თუმცა ეს ზუსტი სტატისტიკის დადგენაში არ დაგვეხმარება. მძღოლების უმეტესობა მიზეზად გაგრილების სისტემის გაუმართავობას ასახელებს. მათი თქმით ის დამონტაჟებიდან რამდენიმე დღეში გაფუჭდა. რატო არ გაფუჭებული? აი გაფუჭდა, ორი კვირა ვამუშავე, თემის მე და გაფუჭდა. ისევ ჩავეწერე რიგში და ეხლა რიგი რომ მომიწევს გავაკეთე. 100 მანქანას და რიგში გასაკეთებ. როგორც მგზავრები გვეუბნებიან, მძღოლები მათ კონდიცირების მაგივრად ვენტილაციას ურთავენ, რაც ვერ უზრუნველყოფს სამარშრუტო ტაქსიში შესაბამისი ტემპერატურის შენარჩუნებას. ამასთან, როგორც ისინი ამბობენ, ყოფილა შემთხვევები, როცა მძღოლებს განსაკუთრებულ ცხელდღეებში არ ჩაურთავთ კონდიციონერი, იმის მიუხედავად, რომ მგზავრი ამას ითხოვდა. არ არის ჩართული. კი გვეუბნება რომ ჩართულია, მაგრამ არ არის ჩართული. ჰაერი გვაქვს ჩართული და გვატყუება რომ კონდიციონერია ჩართული. მინდა თქვენ შეხედეთ არა გადია. შეხედეთ არა ჩართულია აში. ჩართულია? სულ 1-2 იყო ჩართული და ადრე რამდენჯერაც თხოვენ მძღოლებს კონდიციონერის ჩართვა, მხოლოდ აგრესიით მიპასუხეს და შესაბამისად უკვე მცდელობა აღარ მქონია. ამის ფონზე ექსპერიმენტის დროს შევხვდით ისეთ მძღოლებსაც, რომლებმაც ჩვენი მოთხოვნის საფუძველზე კონდიციონერი ჩართეს, ხოლო ამ სამარშრუტო ტაქსიდან ჩამოსული მგზავრები არანაირ პრეტენზიას არ გამოთქვამდნენ. ისარგებლეთ ბოლო პერიოდში და ჩართული იყო თუ არა კონდიციონერი? ჩართული იყო, კი. არაფერი ჩართულია? კი, მაგრამ ფანჯრები ღია აქვს. ხელა რა თქმა კონდიციონერი. რა თქმა კონდიციონერი. კი. და ფანჯრები ღია? მე კარგია, მე სუფთა ჰაერი ხომ გვინდა. კომპანიის მიმართ გამოთქმული ბრალდებების გათვალისწინებით, რომლებიც როგორც მძღოლებმა, ისე მგზავრებმა დააფიქსირეს, ჩვენი გადამღები ჯგუფი თბილისის მიკროავტობუსის კომპანიას დაუკავშირდა და ყველა ის კითხვა დაუსვა, რაც რეალურად მგზავრებს აწუხებდათ. ყველა აღჭურვილია, თუმცა დაახლოებით 80-მდე თუ 100-ზე ცოტა პარასკევის შაბათი კვირა გრილოდა და ამიტომ აღარ დამატებია, დაახლოებით 100-მდე მიკროავტობუსია, რომელსაც ჭირდებოდა შეკეთება, თუმცა ამასიდან უკვე სადღაც 35-40 მიკროავტობუსი უკვე შეკეთებოდა. თუ ავტოპარკს გააჩნია იმის საშუალება, რომ მოხდეს ჩანაცვლება ანაცვლებს, იმიტომ რომ გზავრს არ შეექმნას პრობლემა გადაადგილებაზე, მერწმუნეთ რომ ეს უფრო დიდი პრობლემაა. შემდეგ თუ განვიხილავთ ამას, ხოლო თუ არ არსებობს, რა თქმა უნდა, ვერ ანაცვლებს. მიკროავტობუსებში კონდიცირების საკითხის მონიტორინგს კომპანიასთან ერთად ქალაქ თბილისის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურიც უზრუნველყოფს. 3 ივლისს მათ მიერ გავრცელებული ინფორმაციით ტრანსპორტის მობილურმა ჯგუფებმა მიკროავტობუსებში კონდიცირების მონიტორინგის მიზნით 35 მარშრუტი შეამოწმეს, საიდანაც მიკროავტობუსებში გაგრილების სისტემა მხოლოდ 20%-ში აღმოჩნდა ჩართული. საბანკო სფეროს სექტორი საქართველოში წარმატებულობით გამოირჩევა ნამდვილად, ერთ-ერთი წარმატებული დარგია და მის აი ამ დარგის და სექტორის ინდუსტრიის ასე ვთქვათ 16 ბანკის შესახებ ინფორმაციას და მათ წარმომადგენლებზე Forbes Banker-ში უკვე დღიდან აქტიურად გაეცნობით. ძალიან ბევრ ყვადაღებულ თემაზეც მიიღებთ პასუხს, უბრალოდ კითხვებზე პასუხს. თუმცა ის კითხვებიც ყვადაღებულია და გვირდებით ყველა მათგანი ყოველგვარი პოლიტიკური კონტექსტის თუ მანიპულაციისგან დაცლილი იქნება. ვიდრე ეს გამოცემა გახლდათ უკვე სტამბაში და ვიდრე ასევე მას მოიკითხავთ შესაბამისად Forbes-ის დახლებზე, აი ესეთმა კვლევა საბანკო საპროცენტო განაკვეთებისა და სესხების ხარისხის შესახებ ჩაატარა. მათ შეადარეს საქართველოს, ევროპის და ცენტრალური აზიის ქვეყნების საპროცენტო განაკვეთები და შედეგები სწორედ ახლა გვინდა პირდაპირ ეთერში მიმოვიხილოთ საქმიანი დილის მაყურებლის წინაშე. ამისთვის ვთხოვეთ ჩვენთან ერთად ყოფნა და სტუმრად სტუდიაში მოსვლა ესეთის კვლევითი ინსტიტუტის უფროს მკვლევარს. ჩემი სეხნია გიორგი მჟავანაძეს მივესალმებით.
დილამშვიდობისა, მადლობა მოწვევით. როდის დაიწყეთ ეს კვლევა? რა იყო ინსპირაცია, მიუხედავად იმისა, რომ აი ესეთი ხშირად გვანებირებს ძალიან საინტერესო მასალებით, რომელსაც BMG-ც იყენებს, Forbes-ის და ამ კუთხით თანამშრომლობა მართლა წარმატებულია. ხო არ იყო ამის მიზეზი ბოლო პერიოდში ატეხილი კაკაფონია ბანკებთან დაკავშირებით? ნამდვილად აპრილის ბოლოს დავიწყეთ ეს კვლევა, მაისში გაგრძელდა და შედეგები ახლა გახდა ცნობილი, ანუ კალკულაციის შემდეგ ნამდვილად მამუკა ბახტაძის ის ხმაურიანი განცხადებები თავის დროზე გაკეთებული იყო ამის ინსპირაცია, ჩვენ უბრალოდ დავინტერესდით და გვინდოდა რამე განსხვავებული გავუკეთებინა. ანუ და მოკლედ ვისაუბრებთ მეთოდოლოგიაზე და მე გავიხილოთ შედეგები. კი. ანუ რატომ არის ჩვენი კვლევა განსხვავებული? ჩვენ გამოვიყენეთ ძალიან მარტივი მიდგომა. ჩვენ ძირითადი მიდგომა იყო სატელეფონო ზარები. ჩვენ შევქმნით ტიპიური მომხმარებლის პროფაილი, ასე ვთქვათ, და ასე ვთქვათ, ეს ფიქციული მომხმარებელი რეკავდა სხვადასხვა ქვეყანაში, იმისათვის რომ მას ვითომ სურდა სესხის აღება კოლ-ცენტრში და ეუბნებოდა თავის მონაცემებს, რომ მაგალითად იპოთეკური სესხის შემთხვევაში უნდა დაუშვათ ეს იყო $100,000 და მისი ეკვივალენტი ვთქვათ ლარში საქართველოს შემთხვევაში და სხვა ეროვნულ ვალუტებში სხვა ქვეყნების შემთხვევაში. ანუ იყო თუ რა ვაჭრობის მომენტი, ანუ როცა ბანკთან ხდება ნამდვილად ანუ ვაჭრობის მომენტი ეს მომენტი არ ყოფილა კოლ-ცენტრის ოპერატორთან. ვიღებდით პირველად შემოთავაზებულ ვარიანტს. კი ბატონო, პირველ შემოთავაზებულ ვარიანტს. ანუ ჩვენ მიმოვიხილეთ 13 ქვეყანა. ეს არის სომხეთი, რუსეთი, უკრაინა, ყაზახეთი, ეს ესეთეს ქვეყნები და ასევე ევროპის ქვეყნებში შევიდა ალბანეთი, რუმინეთი, ხორვატია, ჩეხეთი, მაკედონია. ანუ ჩვენ ავარჩიეთ ის ქვეყნები, სადაც თქვათ ევროპის ქვეყნები, სადაც ანუ აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპის ქვეყნები, სადაც იყო ეროვნული ვალუტა. ანუ ევროზონაში შესული ქვეყნები შეგნებულად არ ავარჩიეთ, კი ბატონო, რადგანაც ევროს სესხები იქნებოდა მხოლოდ ბანკები, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, არა 1, 2, 3 ბანკი არა. ნამდვილად ჩვენი მიდგომა იყო ასეთი, რომ აქტივების მიხედვით ვალაგებდით ბანკებს ყველა ქვეყანაში და ვიწყებდით ყველაზე დიდიდან. შემდეგ გადავდივართ მეორე სიდიდეზე, მესამეზე და ასე შემდეგ, სანამ არ შევაგროვებდით ორ მონაცემს. ორი მონაცემის შეგროვების შემდეგ, ანუ ჩვენ ვეკითხებოდით რას? ნომინალურ საპროცენტო განაკვეთს და ნებისმიერ სხვა ხარჯს, რომელიც არის დაკავშირებული სესხის აღებასთან, იქნება ეს გაცემის საკომისიო, განაგდების საკომისიო, მაგალითად იპოთეკური სესხის პირობებში თქვათ ბინის დათვალიერების და შეფასების საკომისიო, ნებისმიერი აუცილებელი ხარჯი, რომელიც მომხმარებელმა უნდა გაწიოს და მე რომელიც რეალურად ვერავს ასე ვთქვათ საპროცენტო განაკვეთს, ანუ ეფექტური საპროცენტო განაკვეთი რომ გაგვეგო, ჩვენ გამოვიკითხეთ ეს ინფორმაცია და მე ჩვენით დავთვალეთ ეფექტური საპროცენტო განაკვეთები. გეტყვით ამ გზით წასვლა და არა ოფიციალური ინფორმაციით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ნებისმიერ ოფიციალურ ვებგვერდზე თუ Facebook გვერდზე ყველას გარკვეული ინფორმაციები მითითებული აქვს ყველა ბანკს, რომელიც იმ ქვეყნებში სადაც თქვენ ჩამოთვალეთ ახლა. ანუ პირველი ასე ვთქვათ მეთოდოლოგიის ერთი ნაწილი იყო აი ზუსტად სატელეფონო ზარები, მაგრამ რამდენიმე ბანკში და რამდენიმე ქვეყანაში ეს სატელეფონო ზარებით ინფორმაციის მიღება ასევე გაჭირდა. შემდეგ ჩვენ გადავდიოდით ონლაინ ჩატის დახმარებაზე, მე ვიყენებდით ვებგვერდს და ვებგვერდზე არსებულ კალკულატორებს, ანუ რამდენიმე ქვეყანას ჰქონდა ძალიან ასე ვთქვათ განვითარებული და გამართული კალკულატორი და ასევე მეილებსაც ვიყენებდით აი ბანკის წარმომადგენლებთან და აი ამ შედეგად მაგრამ ალბათ 80-90% ინფორმაცია მაინც სატელეფონო ზარებიდან არის მიღებული. დავიწყოთ. კითხვა არის თუ რა საქართველოში ყველაზე ძვირი სასახო განაკვეთი. იმ ქვეყნებს შორის, ანუ 13 ქვეყანას შორის, რომელსაც ჩვენ შევადარეთ, დაახლოებით შუაში ვიმყოფებით, რაც მოსალოდნელი იყო, ანუ უფრო დაბალი არის საპროცენტო განაკვეთები ვიდრე ესეთ ქვეყნებში, რომელიც შევიდა ამ კვლევაში, ვიდრე რუსეთში, სომხეთში, ყაზახეთში და უკრაინაში. ძალიან ბევრ შემთხვევაში ეს განსხვავება დიდი არის, მაგრამ თქვათ იპოთეკური სესხების შემთხვევაში სომხეთთან დაახლოებით თანაბრად, მაგრამ მაინც უკეთესი მდგომარეობა და როგორც მოსალოდნელი იყო ევროპის კვლევა შესულ ევროპის ქვეყნებთან. დაახლოებით კი ხვდები რა მახასიათებლები რის გამოც ეს ყოველწლიურებები დაფიქსირდა, მაგრამ თქვენი ანალიზის შედეგი როგორი არის? რა განაპირობებს ამ სხვაობას? კარგით, ანუ მიზეზებზე ბევრად ანუ არ ვილაპარაკეთ ამ კვლევაში, მაგრამ რაც არის მოცემული, ასევე ჩვენ აი ამ კალკულაციის შემდეგ გავაკეთეთ, ასე ვთქვათ, ადჯასტირება, ანუ შესწორება გავაკეთეთ ამ საპროცენტო განაკვეთებით, რადგანაც თქვენ იცით, რომ ბანკების ძირითადი პროფილური საქმე არის დეპოზიტების მოზიდვა, რაც არის ბანკების რესურსი, ხო?
შედარებით დაბალ პროცენტში და მე სესხების გაცემა უფრო მაღალ პროცენტში, ამით იგებენ საპროცენტო შემოსავალს, რაც არის მთავარი მოგების წყარო. და ჩვენ დავთვალეთ, ანუ ყველა ქვეყნისთვის გამოვაკელით ვადიან დეპოზიტებზე არსებულ საპროცენტო განაკვეთები, აი ამ ჩვენ მიერ მიღებულ ეფექტურ საპროცენტო განაკვეთს სესხებზე, რომ გაგვეგო, ანუ რა უჯდებათ, რა რესურსი, ანუ რა არის რესურსის ფასი, რომელსაც იზიდავენ, რომელსაც შემდეგ გასცემენ სესხად, ხო? და ასევე გამოვაკელით მონეტარული პოლიტიკის განაკვეთები. და ასეთი შესწორების შემდეგ, ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ ხედავთ, რომ ის მარჟა, ანუ ბანკი რასაც ზემოდან, ასე ვთქვათ, უმატებს აი ამ დეპოზიტზე არსებულ საპროცენტო განაკვეთს, ან მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს, საქართველოში არის არც თუ ისე მაღალი მოწინავე ქვეყანა ხვდებოდით აი ამ შესწორების შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს მომხმარებელს სესხს არ, ასე ვთქვათ, უიაფებს და ანუ შეგავათი არ არის, მაგრამ უბრალოდ ხედავთ, რომ აი საიდან შეიძლება იყოს ეს რა თანხაც უჯდება ბანკს ფული, რომელიც შეიძლება მან შემდეგ მომხმარებელს გასცეს, ამის ზემოთ დამატებული თანხა თქვენი კვლევით არ არის დიდი. და ვინ არის ჩვენს წინ? მაინც რომ ვიცოდეთ, ვინ იგებს უფრო ცოტას. დიახ, ეს განსხვავდება, ასე ვთქვათ, სასესხო პროდუქტის მიხედვით, სხვა შედეგები ვიღეთ, კი 5 სასესხო პროდუქტი განვიხილეთ ჩვენ, ეს იყო უზრუნველყოფილი და არაუზრუნველყოფილი სამოხმარებლო სესხი, ეს იყო იპოთეკური სესხი, ფიქსირებული და მცურავი განაკვეთით, როგორც ადგილობრივ ვალუტაში, ასე უცხოურ ვალუტაში და საკრედიტო ბარათები. აი საკრედიტო ბარათების შემდეგ, ანუ საკრედიტო ბარათებში, მაგალითად ამ შესწორების შემდეგ ჩვენს წინ, ანუ ჩვენზე დაბალი საპროცენტო განაკვეთი ქონდა მაგალითად მაკედონიას და ხორვატიას. თუ ავიღებთ დავუშვათ არაუზრუნველყოფილ სამოხმარებლო სესხს ადგილობრივ ვალუტაში, აქ მხოლოდ ხორვატია იყო ჩვენზე წინ, მაგრამ აქვე ასევე უნდა აღინიშნოს, რომ რადგანაც ჩვენ ვიღებდით ერთი და იგივე სესხის თანხას, ანუ მაგალითად არაუზრუნველყოფილი სამოხმარებლო სესხისთვის ჩვენ ვიღებდით დაუშვათ გვინდა აღება 3000 ლარის 2 წლით, ხო? აი ეს 3000 ლარი გადავყავდა მე სხვადასხვა ვალუტაში და შესაბამისად, აი მაგალითად ჩეხეთის შემთხვევაში, ანუ ჩეხეთი რატომ არ არის, ასე ვთქვათ, ჩვენზე წინ უფრო დაბალი საპროცენტო განაკვეთი, რატომ არ აღმოუჩნდა ამ შესწორების შემდეგ? იმიტომ რომ ძალიან გრძნობიარე იყო სესხის მოცულობასთან მიმართ. და ეს სესხის მოცულობა 3000 ლარის ანუ ვთქვათ ჩეხეთისთვის იყო ძალიან მცირე და ჩვენ მე გადავამოწმეთ და როდესაც სესხის მოცულობა ვთქვათ 10 ჯერ გავზარდეთ, საპროცენტო განაკვეთი 4% პუნქტით შემცირდა, ანუ ესეც ერთ-ერთი გასათვალისწინებელი ფაქტორია. ყველაფერი ლართან შეგედარებინეთ, რეალურ შემთხვევაში ხშირად მათ შორის ჩვენი ბანკებიც სესხულობენ იგივე საერთაშორისო ორგანიზაციებსაგან ან ბანკებისაგან ვალუტაში თანხას და რეალურად მათაც უწევთ ვერ კონვერტირება. ანუ ლარში არ შეგვიდარებია, შეიძლება არასდროს ახსენი, ანუ ჩვენ ავიღეთ სესხის მოცულობა ერთნაირი ქვეყნების მიხედვით. აქ იგულისხმება 3000 ლარი რო ახსენეთ კი არა? ეგ ხო არ იყო ვიდრე ეჯასტირებამდე აღებული როგორც ასე თქო მაგალითი ყველა სხვა ქვეყანასთან მიმართებაში. ვერ იქნებოდა ფიზიკურად, ხო? ტიპური მომხმარებელი როდესაც ავიღეთ, ჩვენ გვინდა და თქვა სესხის აგება, ამ ტიპურ მომხმარებელს უნდა 3000 ლარი. ჩვენ გვაინტერესებს ზუსტად აი ასეთი მახასიათებლის მომხმარებელი, ზუსტად ასეთ სესხს, ამ რაოდენობის სესხს, რა პროცენტით აიღებდა უცხოეთში, თქვა. წიდულ უნარიანობა 3000 ლარის, ანუ წონა ფულის რაც დღეს საქართველოში არის, იმის მიხედვით არანაირად არ იყო ეგ გათვალისწინებული, ანუ პირდაპირ კონვერტაცია მოხდა და უბრალოდ გადავედი. კი ბატონო, ანუ შემდეგ იყო ერთი წუთით გადავალთ სლაიდსაც გამზადებენ, მიდის პარალელურად. უზრუნველყოფილი სამოხმარებლო სესხი ადგილობრივ ვალუტაში, ჯერ ვთქვათ რა იყო შესწორებამდე, ხომ? ჩვენ და სომხეთს დაახლოებით ერთნაირი მაჩვენებელი ეჯასტირების იგივე გააკეთეთ. იგივე არის ყველგან ეჯასტირების, კი ბატონო, აქ სადღაც შუაში ვართ, ან 14.3% დაფიქსირდა დაუშვათ აქ. სომხეთში იყო 14.7, თქვათ ყაზახეთში, უკრაინაში და რუსეთში უფრო მაღალი იყო, თან საგრძნობლად. შესწორების შემდეგ ჩვენ ასე ვთქვათ ყველაზე დაბალი საპროცენტო განაკვეთი აღმოგვიჩნდა საქართველოს, კი ბატონო, 3.8%. ანუ ეს იყო გამოწვეული იმით, რომ დეპოზიტებზე, ვადიან დეპოზიტებზე საპროცენტო განაკვეთი არის მაღალი, 10.6% იყო იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ ამ კვლევას ვაკეთებდით და სხვა ქვეყნებში დაბალი. ასევე აღსანიშნავია, თქვათ, უკრაინის ფაქტორი, სამოხმარებლო განაკვეთები, ანუ ყველა პროდუქტის მიხედვით იყო ყველაზე მაღალი თავიდან. ამ შესწორებას გავაკეთებდით. სხვა პრობლემების გამო ვიცით რომ ორნიშნა ინფლაცია არის უკრაინაში უკვე მეორე წელია, მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი ძალიან მაღალია, ანუ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის რეჟიმში იმყოფებიან, მაგრამ შესწორების შემდეგ ასე ვთქვათ უკრაინაც
მიჩოჩავდა წინ კი ბატონო ასე შეიძლება თქვათ. და ანუ მსგავსი შედეგი, მსგავსი ტენდენცია არის ჯამში, აი რეზუმირებისავით, გიორგი, რო გავა საშუალოდ ცოტა არ გამოვა ანალიტიკასთან მიმართებაში ციფრების სხვა შეგეუნება, მაგრამ საქართველოს პოზიციები სხვადასხვა მიდან გამომდინარე დანარჩენს საკმაოდ პოპულარულ აისეტის ვებზე ნახავენ. ჩვენი საქმიანი მომხმარებლები თქვენი კვლევის შედეგებს რა სურათი მივიღეთ საქართველოს იმ განცხადებების ფონზე რეალურად იმ ქვეყნებიდან გამომდინარე პოსტსაბჭოთა და ევროპის ქვეყნები, რომელიც თქვენ აიღეთ, დაახლოებით 13 ქვეყანა, ხო? დიახ, 13 ქვეყანა იყო ქვეყანა, დიახ. სად ვიმყოფებით? ეს არის საშუალო ადგილი თუ უკეთესი? კი ბატონო, ჩემი აზრით ვიმყოფებით, ანუ საშუალო ადგილზე ვიმყოფებით რეალურად, როდესაც თქვა ეკონომიკა განვითარდება, გაიზრდება ეკონომიკის მასშტაბი. დიახ, ესეც შეიცვლება, ჩვენ ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ განკაცებული მონეტარული პოლიტიკის რეჟიმში ვიმყოფებით ჩვენც და ამის გამო სესხები ოდნავ ხო უფრო ძვირი არის ახლა ვიდრე შეიძლება ყოფილიყო თქვა როდესაც სხვა ვითარებაში კი და ასევე უნდა აღინიშნოს რომ რესურსი ანუ ლარის რესურსი ჩვენს ქვეყანაში არის ძვირი რადგანაც დაზოგვის ნორმა და დაზოგვა არის დაბალი შესაბამისად ძვირად თუ იზიდავ რესურსს იწევს უფრო ძვირად ამ რესურსის გასესხება ხო ასევე ზოგადად რომ მაკროეკონომიკურად რო შეხედოთ ამ ყველაფერს, ჩემი აზრით, აი კაპიტალის ბაზის განვითარება, რომელზეც აქტიურად მუშაობთ ბოლო წლებია, კი ბატონო, და ჭირდება აი ზუსტად ტემპი არ ვარ გადაწყვეტილების მიღებებს. დიახ, ნელი არის, ანუ ზუსტად ამისთვის გჭირდება რომ ასე ვთქვათ კონკურენტი შეუქმნათ საბანკო სექტორს, წყაროს სახით ფინანსების. რა თქმა უნდა, და ეს დადებითად იმოქმედებს ანუ სესხებზე სამწუხაროდ განაკვეთების მიმართულებით. ჩემი ბოლო კითხვა, ამ კვლევაში შეეხო თუ არა აისეტი და თუ არ შეეხო თქვენი აზრი მაინტერესებს, ჭარბვალიანობა იყო ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც გაზრდებდა ლაიტმოტივად, ვიდრე ბანკები იდენტიფიცირდებოდნენ როგორც დემონიზაციის მთავარი ობიექტები, ასე ვთქვათ. დიახ. რა ფრაზა მივეცი? რას ფიქრობ გიორგი თქვენ ამ ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით? მე რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციის ოფიციალური კომენტარი მაქვს. სადაც ისინი ჭარბვალიანობას არ ასახელებენ ამ შემთხვევაში, როგორც წითელ ხაზებს გადაკვეთილი საფრთხე საქართველოში. თუმცა სოციალური თვალსაზრისით მდგომარეობა მძიმეა. სხვა თემა არის აღქმა, რომ მიკროსაფინანსოები ონლაინ ორგანიზაციები, რომლებიც მალე წარსულში გადავლენ, ყველას ბანკები გონიათ. ეს ფინანსური განათლების თემაა, მაგრამ ჭარბვალიანობის თემაზე რა ინფორმაციას გქონთ საისე? ჭარბვალიანობის არ შევხვები ვარ, მაგრამ მან ბევრი ბლოგიც გვიწერია, კი ბატონო მაგაზე და ჩემი აზრით არ უნდა უყუროთ ფინანსურ სექტორს, მთლიანობაში და საბანკო სექტორს, როგორც ეკონომიკის შემაფერხებელს, ასე ვთქვათ, ეკონომიკის და მოსახლეობის მტერს, პირიქით ეს არის ფინანსური შუამავალი, რომელიც ასე ვთქვათ, აკავშირებს დეპოზიტარებს და სესხებებს, ხო? ანუ ამ შუამავლის გარეშე, როგორც მოხმარება ზოგადად, ანუ კლიანტში და პროდუქტში, ასევე ინვესტიციები ვერ იმოქმედებს, ანუ ვერ გადანაწილდება დოლარი ეკონომიკაში ეფექტიანად და ეკონომიკური სისტემა მთლიანად ვერ იმოქმედებს. რაც შეეხება ჭარბვალიანობას, ანუ კრიტიკულ ნიშნულამდე მე როგორც ვიცი, მისული არ არის თუ ეროვნული ბანკის მონაცემებს დავეკნობით, მაგრამ გასათვალისწინებელი ის, რომ არის მზარდი დინამიკა და ის ნაბიჯები, რომელიც ეროვნულმა ბანკმა გადადგა, ზუსტად აი აქედან გამომდინარეობს ჩემი აზრით, რომ ანუ წინასწარ უნდათ არიდება იმ პოტენციური რისკების, რაც მომავალში შეიძლება ჩვენს ქვეყანას ამის გამო შეექმნას როგორც პრობლემა და რთული და გადაულახავი. კარგი. ჩვენ ხშირად დაუბრუნდებით კიდევ ICT-ის კვლევითი ინსტიტუტის არამხოლოდ კვლევებს, არამედ ბლოგებსაც. მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის დილიდან გიორგი მჟავანაძეს, იგი ICT-ის უფროსი მკვლევარია. ჩვენ გავაცილებთ სტუმარს, შემდგომ იქნება მოკლე პაუზა რეკლამასთან დაკავშირებით და უკვე უნდა გაემზადოთ ბუკა პეტრიაშვილისთვის. სოფლიო როგორც ასეთი სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დღეს ბრიუსელში ნატოს სამიტი იხსნება. ამ დრომდე გაკეთებული განცხადებების მიხედვით მოუდინები ოფიციალური თბილისისგანაც პოზიტიური, საკმაოდ პოზიტიური იყო. აი, სოციალ ერთ-ერთმა რუსულმა სააგენტომ ისიც დაწერა, რომ საქართველოს ალიანსისგან წევრობის გამარტივებული გზით, ამ წევრობას უბრალოდ გამარტივებული გზით მიიღებს. იმ საფეხბურთო კომენტატორები არ დათარსოთ, ახლა იქნებოდა ახტეს ეს ამბავი. მოკლედ თემას ხსნით ცხადია ალექსი პეტრიაშვილთან ერთად, მასა აქვს თავმოყრილი ყველაზე საუკეთესო ანალიტიკა იმ მოქმედი პირებისგან, ტენდენციებისგან, თუ ვექტორებისგან, რაც შეიძლება იყოს დაკავშირებული საქართველოზე, ასე რომ ყველანი უსმენთ ბუკას. დილამშვიდობით. დილამშვიდობით, მოგესალმებით, მოგესალმებით ელმაყურებას. როგორც დიდი კოტე მახარაძე იტყო და წარმომიდგენი ახლა რა ხდება ბრიუსელში. ზეიმობს ნატოს დედაქალაქი, იკრიბება სერიოზული ფუსფუსია ეხა ნამდვილად იქ. და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი სამიტია, რამდენიმე სამი ძირითადი ასპექტი მინდა გამოვყოთ საქართველოს ინტერესებით დავიწყებ. ესე იგი რუსული სააგენტოს პირს ბევრი შაქარი ამ შემთხვევაში და ესეც მოხდება ნამდვილად უგზნობთ გული მათ რომ ყოველგვარი დამატებითი გაწევრიანების სამოქმედო გეგმის ეგრეთ წოდებული მაპის გარეშე საბოლოო ჯამში საქართველოს მიიღებს მიპატიჟებას საქართველოს არის ასპირანტი ქვეყანა და საქართველოს აქვს ყველა აუცილებელი ინსტრუმენტი ეს ჩემი სურვილი და wishful thinking-ი არ არის ესე ვთქვათ ეს არის ნატოს დეკლარაციებში ჩაწერილი განცხადება ხმამაღლად გაცხადებული არის რომ საქართველოს აქვს ყველა აუცილებელი ინსტრუმენტი საბოლოო გაწევრიანებისთვის საქართველოს აქვს ნატოსთან ყოველწლიური თანამშრომლობის პროგრამა აქვს გაძლიერებული თანამშრომლობის პაკეტი მონაწილეობს წრთნებში და პრინციპში სამხედრო კომპონენტის მიხედვით თუ ავიღებთ ერთ მნიშვნელოვნად საქართველოს დღეს მზად არის ნატოს წევრობისთვის ამას ადასტურებენ ჩვენი ნატოელი მოკავშირეებიც მეგობრებიც პარტნიორებიც სკეპტიკოსებიც და ოპტიმისტებიც რა მოხდება ამ სამიტზე რა ჩაიწერება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ არა ეს ამ სამიტზე უკვე რომ ამოღებულ იქნას მაპი გაწევრიანების სამოქმედო გეგმა ამაზე საუბარი ცოტა ნაადრევია იმიტომ რომ ამას ჭირდება კონსენსუსი ნატოს წევრი ქვეყნების დღეს სხვა მნიშვნელოვანი საკითხები არის ასევე ნატოს წევრებს შორის განხილვის დღის წესრიგში იცით თქვენ რომ თემა 2%-იანი დაფინანსების არის ძალიან მაღლა აწეული ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა პირდაპირ მიმართა ღიად მიმართა თავის ტრადიციული ტვიტერით გერმანიის კანცლერს წერილობით მიმართა ნატოს წევრი სახელმწიფოების ლიდერებს რომ დროზე განახორციელონ 2%-იანი მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-ამდე აყვანა ამაშიც რომ ცოტა სიცხადე შევიტანოთ დღესდღეობით არის ამერიკის შეერთებული შტატები დიდი ბრიტანეთი და საბერძნეთი რომელიც ახორციელებს ზუსტად ამ 2%-იან დაფინანსებას თავდაცვის ბიუჯეტის ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი დეტალი არის ეს ამ 2%-დან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რომ 20% იყოს შეარაღების აღჭურვის და მოდერნიზაციის მიმართულებით დახარჯული საბერძნეთს ამ 2%-დან დიდი ნაწილი თანხების მიმართული აქვს ვეტერანების დაფინანსებაზე ასევე
ნატოს წევრი, მაგრამ მისთვის არამხოლოდ მაინც და მაინც პარტნიორი ქვეყნის თურქეთის, ესე ვთქვათ, შეკავების მიმართულებით აქვს ხარჯები მნიშვნელოვნად გაწეული. შესაბამისად, უნდა ითქვას, რომ ესე ვთქვათ, ერთმნიშვნელოვნად ვერ ვიტყვით, რომ მაინც და მაინც საბერძნეთი ყველაზე კარგად ხარჯავს სხვა წევრი ქვეყნებისგან განსხვავებით, მატება არის ერთმნიშვნელოვნად 2014 წელს უელსის სამიძე იქნა მიღებული გადაწყვეტილება ეს ობამას ყულაბაში არის ნამდვილად თუმცა როგორც ჩანს არა მხოლოდ ჩვენთან ისე როგორც 2003 წლამდე არ არსებობდა საქართველოს 2003 წლის მერე დაიწყო ყველაფერი ჩვენს ქვეყანაში ასე არის რომ ტრამპიც არ ახსენებს ობამას წარმატებებს და იძახის რომ შეთანხმება იყო მიღწეული მე არ ვიცი მაგრამ რო არავინ არ ასრულებს ეს ნამდვილად ვიცი წელს უკვე 2018 წელს ამ სამ ქვეყანას შეუერთება კიდევ 5 რომელიც 2%-მდე აიყვანს ეს არის პოლონეთი რუმინეთი ესტონეთი ლატვია და ლიტვა და 2024 წლისთვის დაახლოებით 2/3 ქვეყნების არის ნავარაუდები რომ ამ 2%-იან მარჟაზე გავა. ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი არის რომ არის მოსაზრება რომ მაინც და მაინც სავალდებულო არ არის რომ ყველამ შეიძინოს F-35-ები ან ტანკები ან ასე შემდეგ და მოდერნიზაცია ინფრასტრუქტურის ლოგისტიკური ინფრასტრუქტურის შეიძლება იყოს არანაკლებ მნიშვნელოვანი იმისათვის რომ სწრაფად მოხდეს ძალების გადაადგილება რედისლოცირება როდესაც იმ შემთხვევაში თუ რეალურად მიდგება საქმე და ამაზე ღიად არის საუბარი რუსეთთან სამხედრო დაპირისპირების ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი ასევე არის ის რომ ამაზე ადრეს ქონდა საუბარი სამ განზომილებაში უკაცრავად იცავს ნატო თავის წევრ სახელმწიფოებს ეს არის ზღვაზე ხმელეთსა და ცაში და ამას ახლა ემატება უკვე როგორც ესეთი ოფიციალურად სრულფასოვნად კიბერ განზომილებაში კიბერ უსაფრთხოება არის უმნიშვნელოვანესი თემა და ხდება ეს ერთ-ერთი განზომილებათაგანი ამის შესახებ მოხდება ჩანაწერები ამის შესახებ მიიღება კონკრეტული გადაწყვეტილებები და აუცილებლად იქნება შემდგომი ნაბიჯები. დაუბრუნდები ერთი წუთით ისევ საქართველოს შავ ზღვაზე საქართველოს როლი შავი ზღვის უსაფრთხოებაში იქნება ძალიან აქტუალური მნიშვნელოვანია და ძალიან კარგია რომ საქართველოს და უკრაინა ხვდებიან ასე პრეზიდენტების დონეზე ჩრდილოატლანტიკურ საბჭოს იქ იქნება განხილული რუსეთის პრობლემაც იქნება განხილული შავ ზღვაზე უსაფრთხოების და სხვა რეგიონული გამოწვევების საკითხიც ეს არის ძალიან კარგი ფორმატი რომ და მნიშვნელოვანი საქართველოსთვის გამოიყენოს ეს შესაძლებლობა სრულფასოვნად მოახდინოს ესე ვთქვათ ინფორმირებაც ჩვენი პარტნიორების ჩვენი მეგობრების და ასევე იყოს საუბარი იმაზე თუ რა უნდა საქართველოს მაგალითად მე ვისურვებდი რომ კიბერუსაფრთხოების სრულყოფის ცენტრი Center of Excellence ისეთი როგორიც არის ნატოსი ესტონეთში ესეთივე იყოს მაგალითად შავ ზღვაზე ეს არ არის ძიმე ტექნიკის ჩატვირთვა და კონცენტრაცია ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ქართული სამხედროები ჩაერთონ პატრულირების ოპერაციებში რომელსაც ევროპაში ცენტრალურ ევროპაში ახორციელებს ნატო მაგალითად პოლონეთში ეს ჩვენი მეგობრების რჩევები და რეკომენდაციებია დიდი იმედი მაქვს რომ ამას ამ ნაწილს ამ რეკომენდაციების მაინც გაითვალისწინებს დამატებითი კომუნიკე იქნება საქართველოს უკრაინასთან თანამშრომლობის ძალიან მნიშვნელოვანია წარმატებას უსურვებ ჩვენს დელეგაციას და ერთი კიდევ მნიშვნელოვანი საკითხი ბრიუსელში იქნება ის რომ ღია კარის პოლიტიკა შენარჩუნებულია შარშან მოიწვიეს და გახდა უკვე წევრი მონტენეგრო და წელს 99.9%-იანი ალბათობით, რა თქმა უნდა, უფრო მეტი 100%-იანი იქნება, რომ ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკა იქნება სახელის დისპუტის მოგვარება შესაძლებელი გახდა, მიწვეული იქნება მოლაპარაკებებზე, რაც დიდ ხანს არ დაიკავებს, იმიტომ რომ
მაკედონიასაც აქვს კარგახანია უკვე მჭიდრო თანამშრომლობა და მომავალ წელს ის გახდება ნატოს წევრი ქვეყანა. ჩვენი ადგილი ახალ ჰედკვოტერში, როგორც თქვი, შენარჩუნებული არის, დარეზერვებულია და ჩვენს ადგილს ღირსეულად დავიკავებთ. კიდევ ერთხელ წარმატებას უსურვებ ჩვენს დელეგაციას. ამასობაში დონალდ ტრამპი პარალელურად სხვადასხვა მიმართულებებით, ესე ვთქვათ, აქ თუ ესეთი პარალელი შეიძლება გავალოთ, აი ვინის ქურდები თუ გახსოვთ, კახი თავისაძე რო ჩადის ვარანში, ისე ჩაადგება ახლა ბრიუსელში თავის მოკავშირეებს, მე მგონია რომ ესევე კეთილშობილად დამთავრდება როგორც ვინის ქურდები. რასაც ვერ ვიტყვი იგივეს ჩინეთთან სავაჭრო ურთიერთობებზე, ახალ ტარიფებზე არის საუბარი, ახალ სატარიფო ომის, ახალ ტალღაზე არის საუბარი 200 მილიარდის პროდუქციაზე და ეს უკვე აღარ ეხება მხოლოდ ალუმინს და ფოლადს, ეს ეხება ძალიან ყოფით და საყოფაცხოვრებო პროდუქტებს 200 მილიარდ დოლარის პროდუქციაზე ჩამონათვალზე, ეს არის უზარმაზარი ჩამონათვალი, დამატებითი 10%-ის ტარიფის შემოღებას აპირებს ამერიკის შეერთებული შტატები. ჩინეთის ვაჭრობის სამინისტრო შოკირებულია, ახალ ფაილს ამზადებს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციისთვის და საერთოდ უნდა ითქვას, რომ ბევრი ექსპერტი საუბრობს ამაზე, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებში რთულად, უხერხულად გრძნობს თავს დონალდ ტრამპი. ეს ჩემი შეფასებაა, რომ ეს არის ახლა იგივე რაც ამერიკული გრიზლი ჩინური ფაიფურის მაღაზიაში, ნამდვილად რომ შეუშვა, ესეთი არის ახლა ამ საერთაშორისო ვალდებულებებით შებოჭილი, იმიტომ რომ მას აქვს ეს თავისი მართლაც სისხლხორცეულად აქვს ეს ამერიკა უპირველეს ყოვლისა, ამიტომ ამ ბრძოლაში შესული არის ის ჩინეთთან და მას აქვს იმედი რომ გადატეხავს ამ ჩინურ წინააღმდეგობას. ჯერჯერობით მხოლოდ ჩინეთის მხრიდან არის საპასუხო რეაქციები ამ 200 მილიარდიან ახალ შესაძლო სატარიფო დარტყმაზე. ჩინეთი აცხადებს, რომ იგივეს გაკეთება მოუწევს, უბრალოდ ჩინელებიც არ არიან ესე კარგად აღჭურვილები და არსენალში მათაც არ აქვთ ამდენი. ამერიკის შეერთებული შტატები არ გუობს და ვერ გუობს იმას, რომ ტექნოლოგიურ შპიონაჟში ჩინეთმა ძალიან ბევრი რაღაცა გააცუნცულა ამერიკიდან თავისთან და მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში 2001 წელს გაწევრიანების მერე ჩინეთის ეს მზარდი, ესე ვთქვათ, ეკონომიკა გახდა ყველასთვის უხერხული გზელვადიან პერსპექტივაში. კვლევითი ცენტრები ამბობენ, რომ ჩინეთი შეიძლება გახდეს პირველი ეკონომიკა, ეს ძალიან კარგად იცის ტრამპმა, ტრამპი ბიზნესმენია, ამას ვერ აიტანს და გარდა ბიზნესმენობისა ის ერთუნიშნელოვნად ალფა მამრი არის და ის უნდა იყოს ნომერ პირველი ლიდერი, მაგრამ ეს ყველაფერი არის გზად დიდი ბრიტანეთისკენ, დიდ ბრიტანეთში მას არც თუ ისე გულღია დახვედრას უწყობენ. ნახავთ ის ეკონომისტის ყდას, ხო? კი, ნამდვილად იქ არის მომზადებული დიდი უზარმაზარი დასაბერი ტრამპი, ესე ვთქვათ, ბეიბი ფეისი, ბეიბი ტრამპი არის მომზადებული. ლონდონში სხვათა შორის მას არ ექნება ღონისძიება დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს, რომელსაც თავისი ცხელი ზაფხული აქვს ნამდვილად ბორის ჯონსონის გადადგომასთან და ასევე ბრექსიტის მინისტრის გადადგომასთან დაკავშირებით იქ გარკვეული რყევები შეიქმნა დიდი ბრიტანეთის მთავრობაში შიგნით საერთოდ ამ ბრექსიტთან მიმართებაში კიდე ცალკე სასაუბრო თემა ახლა უბრალოდ ვერ მოვასწრებთ ამაზე საუბარს, მაგრამ არის იქ რადიკალური განსხვავებები და დამოკიდებულებები. ეს არ არის ვიზიტი ორი ყველაზე სტრატეგიული მოკავშირის მასპინძლობისა და სტუმრად ჩასვლის. სამწუხაროა, რომ დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებს და დიდ ბრიტანეთს შორის არ არის ის კლასიკურად უმაღლესი დონის ურთიერთგაგება. ესე იგი, სამი ელემენტისგან შედგება ეს ვიზიტი, იქნება ქალაქგარე საზაფხულო რეზიდენციაში ტერეზა მეისთან შეხვედრა, ის გაჩერდება ტრამპი ამერიკის ელჩის რეზიდენციაში, მერე შეხვდება დედოფალს ვინძორის სასახლეში, ყველა ნერვიულობს, რომ იქ ეტიკეტი და პროტოკოლი არ დაირღვეს და ამერიკულად ხარზე არ
მოარტყას ხელი დიდი ბრიტანეთის დედოფალს და მერე წავალ შოტლანდიაში, რა თქმა უნდა, გოლფის სათამაშოდ. ყველგან ფულს თავისი ფასი აქვს. შოტლანდიის მთავრობამ უარი თქვა დამატებითი საპოლიციო ღონისძიებების დაფინანსებისთვის 6 მილიონი ფუნტის სტერლინგი დაუჯდება დიდი ბრიტანეთის ცენტრალურ მთავრობას, ესე ვთქვათ, რომ დააფინანსოს იქ უსაფრთხოება და ბოლოს ეს არ არის დესერტი, ნამდვილად ჯერ წარეჭამე კვლავ ტკვილიო კი არის ნათქვამი, მაგრამ ჰელსინკიში იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი შეხვედრა. არ ვიცი ეს ტრამპის ტაქტიკა არის თუ ესე გამარტივება, გაიაფება ამ ისაქვია შეხვედრის მნიშვნელობით, მაგრამ როგორც განაცხადა, ეს არის ყველაზე მარტივი შეხვედრებიდან, რომელიც მე მაქვს ახლა ამ ვიზიტების დროს. გაცილებით უფრო მარტივი, ვიდრე ჩემს მოკავშირეებთან ბრიუსელში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა ნერვიულობს, გულწრფელად გეტყვით, რომ ერთი-ერთზე შეხვედრასთან დაკავშირებით რეალურად არის რამდენად შეძლებს ესეთ დახელოვნებულ რეკრუტერთან ეს მაგათ ენაზე რო თქვა ვერბოვშიკთან პუტინთან გამკლავებას მე ტრამპის იმედი მაქვს სიმართლე რო გითხრათ ისე ერთმა ჩემმა ამერიკელმა მეგობარმა მითხრა რომ საქართველოს საკითხთან დაკავშირებით საცა არაჯობს გაცლას ჯობს ეხა ჯობია უკრაინაზე სირიაზე იქ ამერიკაში არჩევნებში ჩარევაზე ისაუბრონ უფრო მეტად ვიდრე პუტინმა დაიწყოს წუწუნი რატო აწუდის ამერიკა საქართველოს ჯაველინებს, სტინგერებს და ასე შემდეგ. ტრამპი კარგი მომლაპარაკებელი უნდა იყოს, ეს უფრო რთული შეხვედრა არის, ვიდრე კიმ ჯონ უნთან ქონდა ერთ მნიშვნელოვნად, მაგრამ ჩვენ გვაქვს ამის რწმენა, ჩვენ დიპლომატებს აქვს წინასწარ ნამუშევარი და მე მაქვს ეს ინფორმაცია, რომ არავითარ ტრეიდ-ოფებზე, ანუ გაცვლა რაღაცა საკითხებში და ვაჭრობის საგანი არ იქნება არც უკრაინა, არც საქართველო, არც ჩვენი ნატოში გაწევრიანება და შავ ზღვაზე უსაფრთხოების უზრუნველყოფა წარმატებები ამერიკის შეერთებულ შტატებს და წარმატებები ჩვენებს ყველას ბრიუსელში ამ სამიტის დროს. ბუკა, ამ გადმოსახედიდან რამდენად განჭვრეტადია ჩვენი შემდეგი 4 შაბათის და არა პარასკევის, როცა ასევე მნიშვნელოვანი ინტერვიუ გელის თემატიკა შემდეგ 4 შაბათს რა შეიძლება იყოს შეჯამებაში შენი შემდეგი რუბრიკის ანუ რა დასანოსებელი გექნება რამე თუ გავითვალისწინებთ რომ 2 შაბათს არის შეხვედრა ერთ მნიშვნელოვნად იქნება ამის შედეგები უკვე ცნობილი ბუნებრივია ეს ერთი რადგან დაანონსე გიორგი პარასკევს კაი განწყობით კაი ჩვენს მეგობარ კაცს საფრანგეთის ელჩს პასკალ მუნიეს შევხვდებით აქ პარასკევ დილას აქვს ნამდვილად კარგი განწყობა ოღონდ ეს გუშინდელი თამაშის მე არ დაგვიგეგმია კაი ხნის წინ იგივე ჩვენი ამერიკელი მეგობრების დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნისას თათარი ახლად მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და შესაბამისად პასტილის დაცემა აღების დღის წინ საზეიმო განწყობას შევუქმნით ახლა ჩვენი მხრიდან და ვილაპარაკებთ ბევრ საინტერესო რაღაცებზე მათ შორის ამ თემებზე რომელსაც დღეს განვიხილავთ. პარასკევს დაელოდეთ ალექსი პეტრიაშვილის ინტერვიუს საფრანგეთის ელჩთან საქართველოში. ეხლა მცირედი პაუზა, მადლობა ბუკას მიმოხილვისთვის და სულ რამდენიმე წუთში. ბიძინა ბარათაშვილი, ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე იქნებიან ამ სტუდიაში. თემატიკა მრავალფეროვანია და იოვად მიხვდებით, რაზე იქნება საუბარი. დაგველოდეთ, სულ მალე კვლავ ეთერში ვართ. საფეხბურთო კლუბმა ბარსელონამ გუნდი ბრაზილიელი ნახევარმცველით გააძლიერა. არტურ მელოს შეძენა კატალონიელებს 40 მილიონი ევრო დაუჯდათ. მანამდე ის ფეხბურთელი გრემიოს ღირსებას იცავდა. ბარსელონამ არტურისათვის ტრანსფერის დასრულებისთანავე 31 მილიონი გადაიხადა და კიდევ 9 მილიონ ევროს ბონუსის სახით მაშინ მიიღებს, როცა ფეხბურთელის შედეგები გაიზომება და კარგ შეფასებასაც დაიმსახურებს. მოკლედ, არტურთან კონტრაქტი 6 სეზონზეა გათვლილი და 2023-დან 24 წლების ბოლომდე იქნება გათვალისწინებული. მე ისევ რიცხვები ვეძებე და
კონკრეტული თანხები დავითვალე, ამჯერად კი მსოფლიო ჩემპიონატს ავწდი და მეც ვერც ვერაფერს დავამატებ ამ თემას, ამიტომ მსოფლიო თასის სიახლეებზე ჯობია ზაზამდებექა მილაპარაკონ, დღევანდელი სტუმარი კი ბიძინა ბარათაშვილი იქნება. მოგესალმებით და გითხრობთ ეთერს. დილა მშვიდობის, ანა მივესალმებით მაყურებელს. ნუ კატალონის ბარსელონას ტრანსფერებზე კიდევ გვექნება საუბარი მას შემდეგ, რაც განახლდება უკვე ესპანეთის ჩემპიონატი, ჩემპიონთა ლიგა და ასე შემდეგ. ახლა კი ცხადია, რომ მსოფლიო ჩემპიონატზე უნდა ვისაუბროთ, რომელზეც ჩვენ და სამწუხაროდ მხოლოდ სამი თამაში დაგვჭირდა, ერთი ნახევარფინალი, ფინალი და ბრძოლა მესამე ადგილისთვის. ბიძინა ბარათაშვილი ჩვენთან ერთად, როგორც ანამ დაანონსა. პირველ რიგში ბიძინა მინდა კითხოთ, ნუ თქვენი დამოკიდებულებიდან და თქვენი ასე ვთქვათ საფეხბურთო სპორტული კომენტატორების კარიერიდან გამომდინარე არგენტინის ყველაზე ჩემი გადმოსახედიდან ყველაზე კარგი ექსპერტი ხართ ასე ვთქვათ. არგენტინის ნაკრებს რა დაემართა ამ მსოფლიო ჩემპიონატზე და შემდეგ დავიწყოთ უკვე არგენტინის ნაკრებს რა ემართა ეს დიდი მადლობა ჯერ ესეთი მოწვევისთვის მივესალმებით თქვენს მაყურებელს. არგენტინის ნაკრებში არაფერი გასაკვირი არ მოხდა. არგენტინის ნაკრები არის სარკე იმ პრობლემებისა, რომელიც არის დაგროვილი ქვეყანაში. ყველაფერს თავი დაანებოთ, სანამ ვისაუბრებთ და საერთოდ თუ ღირს ამაზე საუბარი პრობლემებზე, რაც ჭირს არგენტინას, გეტყვით, რომ ვერ უშვებენ მწვრთნელს. აი ამ მწვრთნელს, რომელსაც ყველაფერი ჩააგდო, ვერ უშვებენ. გუშინ მაგალითად გავრცელდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ შეხვდა ის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტ ტაპიას, ვიცე-პრეზიდენტ ანხელიჩის და ისაუბრეს მათ შესაბამისად, ეხლა იქნება რაღაც ახალგაზრდული ტურნირი, სადაც მავრიტანიის ნაკრებს მსგავს რაღაცა გუნდებს ეთამაშება არგენტინის შესაბამისი რომელიღაცა ასაკობრივი გუნდი და 1979 წლიდან მოყოლებული, 78 წლიდან მოყოლებული, სწორედ პირველი შემთხვევა, როდესაც არგენტინის ეროვნული ნაკრების მწვრთნელი ასევე უხელმძღვანელებს პარალელურად მენოტის შემდეგ ასეთი რამ არ ყოფილა, უხელმძღვანელებს ახალგაზრდულ გუნდსაც. შესაბამისად ვერ უშვებენ. ეხლა რატო ვერ უშვებენ? ეს თქვენი გადაცემის და მთლიანად იმის უფრო თემა უფრო. იმიტომ რომ კონტრაქტით, რომელიც არის 5 წლიანი, 9 მილიონი დოლარი თუ ევრო აქვს გადასახდელი იმისთვის რომ დაარღვევენ ეს კონტრაქტი. მაგრამ თუ ერთი წელიწადი დარჩება სამპაოლი, ანუ მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ კიდევ ერთ წელიწადს იმუშავებს, მაშინ ეს თანხა შეადგენს 1 მილიონს. შესაბამისად ზოგავენ 7 თუ 8 მილიონს, ახლა ზუსტად აღარ მახსოვს რა თანხაა და ამის გამო ვერ უშვებენ მას. თლიანობაში ახლა ახალგაზრდულ თემას არ მიუშვან თუ ხო მე არ სინდისო არ მიდის ეს კიდე საერთოდ საკითხია. იცი რა მოდი ისიც თქვა რომ ხა ფულის ამბავი ნიშნობა ქონდა ძალიან კარგი კონტრაქტი სევილიასთან, ქონდა ეს დალხენილი ცხოვრება ესპანეთში, ჩავიდა ფედერაცია, მაშინ რაც გადაწყვეტეს ბაუსას შეცვლა, წამოიყვანეს ზალით იქიდან, დაუდეს 5 წლიანი კონტრაქტი. არავინ არ წავიდოდა. მით უმეტეს იმ მღრიე წყალში თევზის დაჭერა ძალიან ადვილია დღეს არგენტინაში 6 გზის ახალგაზრდული მსოფლიო ჩემპიონი 2 ტურნირზე ვერ გადის ჯგუფიდან. ესეც 30 გუნდი ჩემპიონატში. ხო რაღაც ანაქრონიზმი ყველა ამცირებს ესენი გზდიან. ნუ ეხლა აღარ არის 30 დაიწყეს შემცირება. ოლიმპიადაზე ფავორიტის სტატუსით წასასვლელი გუნდი, რომელსაც მოგებული ჰქონდა ერთ ამოსუნთქვაზე შესარჩევი, ერთი კვირის ადრე საერთოდ სათუო იყო ურუგვაით ხო არ შეეცვალა, იმიტომ რომ 23 ფეხბურთელის მაგრამ 9 ყავდათ. და მერე დაუნიშნეს ქალთა ნაკრების ყოფილი მწვრთნელი, რომელსაც იმ ქალთა ნაკრებშიც პირველი ნაკრები კი არა, ახალგაზრდული თუ რაღაცა ყავდა გასმილი და ისიც ახლა რაღაც შედეგები ხონდა. ხო, ანუ ეს ხაოსი არის ძალიან არგენტინის ხაოსი. არა. ხაოსი. პლუს ის რაც ყველა დანარჩენ გუნდს ჭირს, ანუ ჩემპიონთა ლიგა, გადაღლა, ესპანეთის ჩემპიონატი. მე მომიწია თქვენს ეთერში გუშინ წინ საუბარი კომპანიის ეთერში ხო სანაიას ვახოსთან მაშინ რა თოქ-შოუში საუბარი და იქ აღნიშნავდი ინგლისელებთან დაკავშირებით რომ და რამდენიმე ის მივიღე რა ქვია რომ არა იცი რა რაშფორდი ბევრს თამაშობდა ჩავხედე მე და ნახე რომ კი ბატონო 38 თამაშიდან 35 აქ ჩატარებული ოღონდ ტიტულარი იყო აქედან 17-ში 10 ჯერ გაიყვანეს და 18-ჯერ შემოვიდა და ეხლა მაშინ გამოდის რომ ნახევარი უთამაშია ხო ეხლა ელემენტარული დათვლის მომენტია ხო და ეხლა ეს ხალხი თქვა მესი რონალდო რომლის ტრანსფერმაც მე მგონი უფრო დიდი რეზონანსი გამოიწვია ვიდრე თამაშობრივ ჩემპიონატმა უშინდელი დღე როგორც ნიმ გადაყარა არის არასოდა ნახევარ ფინალი და ეს ხო
შესაბამისად ეს ფეხბურთელები ამათგან ითხოვენ აგერ კოუტინიოზეა საუბარი რომ 270 მილიონის გადახდა უნდა ეგერ პრესიჯეს ხო არანორმალურ თანხებზე გავდივართ. აი თან განზომილებაში გადავიდეთ რომ ჩვენ ძალიან ბევრი სხვა მიზეზია ყველაფერი. პრინციპში დღეს ჩავხედე ამოსმოვნე კიდევ ერთხელ ტოტალიზატორის ფსონებს აი რაღაც შეი პროგნოზირება აქედანაც კეთდება ხოლმე ხშირად და რაც უპირობო ფავორიტად არის საფრანგეთი უკვე ახეული მეორე ადგილზე არის ინგლისი და ბოლოს ხორვატია არის დაახლოებით ორჯერ მეტი არის ამ გუნდებს შორის სხვაობა. თქვენ როგორ უყურებთ ასე ტურნირის მოგების ფავორიტებს რამდენად აქვს საფრანგეთის გარდა სხვა დარჩენილ ორ გუნდს მე ზოგადად ბევრჯერ აღნიშნე უკვე რომ ამ ჩემპიონატიდან საერთოდ 32 გუნდიანი ტურნირებით მსოფლიო თასზე 24 გუნდიანი ევროპის ჩემპიონატი ძალიან უკმაყოფილებელი და არ მომწონს ეს მე არ ვახო ჩემს თავზე და არც ჩემპიონატი არ მომწონს საერთოდ როგორც მიმდინარეობს თუმცა ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს მე არ მინდა რომ მაყურებელმა ისე გაიგოს რომ მე თქვა არაფერი არ მომწონს ან ჩვენს ვაყენებ ამ 4 გუნდის წარმატებულ თამაშს დღეს მე უბრალოდ სხვა რამეს ვამბობ შეფასების კრიტერიუმად ჩემთვის სოფლიო ჩემპიონატი აღარ შეიძლება უპირობოდ ჩაითვალოს ის როგორც ეს ხდებოდა დაუშვათ მილიონამდე თუმცა ის რომ ეს 4 გუნდია ამ მომენტისთვის უძლიერესი ამ ტურნირზე ეს ეჯგარეშია ამაზე ჩემი თქმა რა თქმა უნდა ეგერ არიან ის ნახევარფინალისტები ხო და შედეგი წყვეთ საბოლოო ჯამში ყველაფერს და ყველაფერი ძალიან ლოგიკური იყო ჩემი გადმოსახედიდან აი ამიტომ ვახსენე ჩემი კონსერვატიზმი ხო ალბათ ყველაზე უკეთესი ფინალი იქნება საფრანგეთი ინგლისი ტრადიციების გათვალისწინებით გუნდების სიძლიერის გათვალისწინებით რაც თავარია ეს არის ლამანშორი რაღაცა დერბი ანუ ეს არის პუატიე ეს არის ჟანა დარკი ეს არის ასლიანი ომი ეს არის ორი უზარმაზარი კულტურის დაჯახება რომელიც ისევ დაჯახებულიან მუდმივად ერთმანეთზე ქილიკის მეც აქვს არაკეთებენ ისინი დაცინიან ამათ ესენი დაცინიან იმათ ფილმები იქნება ამაზე იმდენად ფეხბურთზე არა მაგრამ რაგბში მაგალითად მადაპირისპირებაზე კომედი იყო რომელზეც მე გავიზ ჩემი თაობა გაიზარდა ხო ანუ ეს კიდევ სხვა რაღაცა დიდი სიმპათიების მიუხედავად რომელიც მე ხორვატიის ნაკრების და მთლიანად ამ ქვეყნის მიმართ გამაჩნია მაგრამ ხორვატიამ ჩემი აზრითაც მოუკლო ანუ როგორც დაიწყო თქვა ტურნირი ნიგერიის კარგად არ დაიწყო მაგრამ ნუ პოსტფოში ეთერში შემოსვლამდე ვისაუბრეთ არგენტინის ხარჯზე ხო არ წარმოჩნდა ისე რომ გაგუქთა ოდნავ ნაკრები მე ვფიქრობ რომ ცოტა გადამეტებული შტაბეჭდილება შეგვეფნა ჩვენ გაზიადებული ხორვატიაზე ეს არ აკნინებს მისი ფეხბურთს მაგალითად მოდრიჩის ფანტასტიკურ თამაშს ამ ტურნირზე ხო მაგრამ რომარა ვილი კაბალეროს დაშვებული შეცდომა იქნებოდა 3-0 იქ ან რომარა იქამდე ენცო პერესის მიერ სარგაში ვერ გატანილი ბურთი იქამდე იყო აბსოლუტურად თანაბარი თამაში ეს ლაპარაკია იმ არგენტინაზე რომლის ქაოსზეც აგერ ლაპარაკობთ მას მე რაც შემოვიდი სტუდიაში ხო ნიგერიასთან ერთი ბურთი საკუთარ კარში აფრიკელების და ზუსტი პირველი დარტყმა 93 წუთზე ისლანდიასთან ну არაფერს რომცემ თამაში კი ბატონო 2-1 მოგება მართალი მეორე შემადგენლობით ხო და მე ორ და იმ ისლანდიასთან სხვა შესარჩევ ტურნირში წააგო და მეორე ადგილიდან შემოვიდა ხო ერთი ფრეი თამაში ხო ანუ შესაბამისად რჩება ეს ორი უკვე პლეიოფის სტადიის მატჩი ხო რომელიმე კარგი იყო 100 წუთიანი მატჩები პლუს დაღლა ინგლისმაც ჩაატარა ერთი თქვა ესეთი მარათონი ხო კოლუმბიასთან მაგრამ იქ კოლუმბია იყო უხამესოდ შესაბამისად 90 წუთის განმავლობაში მიუხედავად იმისა რომ მე თქვა იქ პეკერმანის თუ იმავე ხამესის თუ ფალკაოს ხათრით იქით ვიყავი უფრო იხრებოდა ჩემი სიმპათიები ეჭვი ბრიტანელთა უპირატესობაში მე სამწუხაროდ ჩემ და სამწუხაროდ 90 წუთზე არ მქონია სითამაშე კარგად კოლუმბიას ჰქონდა ერთი აი ზუსტად გამასწარეთ ანუ დღეს ფავორიტი მაინც ინგლისი სანამ იტყვი ხორვატიასთან არ არის თან დაღლები რა თქმა უნდა როდესაც დაახლოებით ასლისები ჩატოვა ჯგუფში და მაშინ შეიძლება დახდება რომ თქვა ნახევარფინალში მხოლოდ ევროპული გუნდები გადიან ხო მსოფლიო ჩემპიონატში შეიძლება არ ხდება შეიძლება სანდრი ხანი არ მოხდეს რომ აი შანსი იყოს რომ ინგლისი და საფრანგეთი შეხვდნენ ერთმანეთს ფინალში ზოგადად ინგლისი თუ ფინალში გასვლის შანსი გაუჩნდა ესეც რაღაც ძალიან უკვე იშვიათი ესეც მომენტია ხო რომ აი იმ დაღლაზე დამაზე ვსაუბრობთ ხო პანამასთან თამაში 6-1 რო თავდება მატჩი ხა იქ დაღლაზე ლაპარაკი საერთოდ ალბათ რაღაც ზედმეტია ხო
ტუნისთან მართალია ბოლო წუთზე შეაგდო კეინმა საჯის დამატებულში, მაგრამ მაინც იქაც დროის ამბავი იყო, როდის გაიტანდა, ან თუ ვერ გაიტანდა, იქნებოდა აი ესეთი ფარტი, როგორც რუსები ამბობენ ხოლმე, ესე აფრიკელების, რომ არ გაუშვეს გოლი და მაინც საბოლოო ჯამში ლოგიკურად დამთავრდა ყველაფერი. ბელგიასთან ითამაშეს მეორე შემადგენლობით და წააგეს ასევე მეორე შემადგენლობასთან ბელგიის. მე რეკონდათ აი ეს კოლუმბია, რომელიც ყველაზე უფრო რთული იყო და შვედებსაც მოუგეს ულაპარაკოთ, ხო? შვედეთთან ძალიან მარტივად საბოლოო ჯამში მოიგეს. ხო, ბევრი ფიქრობ, რომ შვედეთს ესე მარტივად შვედეთს ჰქონდა რაღაცა გარკვეული გაელვები, ერთი-ორი კარგი მომენტი, მაგრამ ათლეტიშიც დაიჩაგრენ, რაც ყველაზე გასაკვირი იყო და ну მოუგო ხა საუბრობთ მოუგო იანი ანდერსონს. გამორჩეული ფეხბურთელი რომელია თქვენ მსოფლიო ჩემპიონატზე, ну ზოგადად გამორჩეული ვინ არის ვიცით, მაგრამ აი ვის ვიცემდით ტურნირის საუკეთესო ფეხბურთელი გუშინდელი თამაშის შემდეგ ჯერ არ მინახავს დღევანდელი თამაში შესაბამისად ვანგარა ორწიანს რაღაცა ესენი გამოვიტანო წინსრებით დასკვნები, მაგრამ მბაპე ალბათ, მბაპე იმიტომ რომ ყველა თამაში არც მბაპეს არ უთამაშია კარგად, მაგრამ არგენტინასთან დადგმული სპექტაკლი და მისი პირადი მოგება, 2 გოლი პლუს ის პენალტი და ეს არანორმალური აჩქარება და გუში მე რაც ვნახე მისი პასი ჟირუს მისამართით მე ახლა ის არ მინდა ესე გამომივიდეს რომ რაღაცა თავი ვიქო, მაგრამ ესთეტი ვარ და ფეხბურთს უყურებ, ხელოვნებაც ვწოდნე ვარ საერთოდ პროფესიით, ამიტომ რაღაცა სილამაზე უფრო მიყვარს და უნდა მასწავლიდნენ ეს ამის აღქმას და მე მეთქვა მასწავლები. შესაბამისად, ის რაც გააკეთა მბაპემ გუშინ აი ეს 2 ქუსლით ერთ-ერთზე გაყვანა ლამის ჟირუსი, რომელსაც დემბელემ შეუშალა ხელი, თორე მე ხშირად ვამბობ, რომ ესეთი გოლი უნდა გაატანო, უნდა გავიდეს. იმიტომ რომ სხვა შორის ერთ პატარა გადახოვებას გავაკეთებ 70 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე მესამე ადგილისთვის მატჩი იყო და ურუგვაი ეთამაშებოდა გერმანიის მოიგო ეს თამაში 1-0 და ჩაწოდება იყო მარცხენა ფრთიდან და გაფრინდა ესპარაგო და აი გასწორებულმა ჰაერში ქუსლით მაკრატელაც აღარ ქვია მას ქუსლით დაარტყა იმაში რა ქვია დაბალ კუთხეში და ვალტერი გაკარში მეორე მეკარე იყო იმის რა ქვია და აიღო და ამას ვამბობდი რომ ესეთი ბურთი მაინც მოუგებდა ბიჭო არ შეიძლება შეუშალა ხელი ხო ეს რა თქმა უნდა ხუმრობით ხო აი ესე იყო გუშინაც ამიტომ მბაპე ალბათ სილამაზის გრიზმანი დაგავიწყოთ გრიზმანი იმიტომ რომ გუშინდელი თამაში მოედანზე ფრანგებს ყავდათ მეორე მწვრთნელი გრიზმანის სახით რაც ალბათ დამსახურებაა სიმეონესი რომელმაც ზოგადად მთელი ჩემპიონატის განმავლობაში მოედანზე პრაგმატიზმი და ჭკუით წამოსული მოგზაურები გრიზმანისგან კეინი ალბათ იმიტომ რომ 6 ბურთი გაიტანა კაცმა და უპირობო ლიდერია თქვათ ინგლისის რომელიც თუ გავიდა მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში ეს დიდწილად დამსახურება ეხება კიდე მაგირმა თუ არ რაღაც იქ ჯაჭვური წარში აი მან და იქნება იცით პლუსი რატო აქ ის ფსონი ასეთი მაგარი ჩემი აზრით ხო მწვრთნელებზეა საუბარი. იქით ეხლა დღეს შეიძლება ერთმანეთში არაფერი არ ქონდათ, იმიტომ რომ არც დაჩი და არც საუთგეიტი ეხლა განსაკუთრებული წარმატებებით ვერ დაიკვეხნენ. ის თლათ ესპანეთისავით მოიქცა ხორვატია და ჩემპიონატამდე ხა წინა დღეს არა, მაგრამ ცოტა ხნით ადრე დანიშნეს, ხო? საუთგეიტიც ეხლა არანაირი გამოცდილება მას განსაკუთრებული არ აქვს. დეშამი ამ ხრივ რა თქმა უნდა, ნუ შეჭამს თან თავის გუნდთან ამუშევარია თუმცა თუ არ დაუშვეს შესწავლად. გუშინ დეშამმა პირწმინდად მოუგო მარტინეს, მაგრამ არგენტინასთან თამაში მან დაუშვა შესაძლოა შეიძლება ფატალური ყოფილიყო. ადრე დაყვანა ბაპესი და გრიზმანის. სამბურთი გაუშვა, სამბურთი სულ 4 გაშვებული. ხო. და იცი რა, მესის რაც ამან დაჩავებული იყოს არგენტინა, რომელზეც საუბრობთ ეს არ არის რაღაცა ჩემი უკანასკნელი და მიხმარ მიშველების რაღაცა გამოძახილი. არამედ რეალობას ვამბობ. იქ ბოლო წამზე
დიმარიას არ შეეშალა ხელი ფასიზმს და გათანაბრებული იყო ანგარიში. კაცმა არ იცის უკვე უმბაპეო და უგრიზმანო საფრანგეთი რასიდან და მორალური უპირატესობა ცალსახად ახერხებს. ხო, ამიტომ არის ისეთი ვინმე ამ ტურნირზე ან გუნდი ან ფეხბურთელი, რომლის შესახებაც მეტნაკლებად ცოტა ვიცოდით და აი ძალიან კარგად წარმოაჩინეთ. ბაპე მაიც უკვე 220 მილიონი კაცი არ შეიძლება აღმოჩენა იყოს, ხო? მიუხედავად იმისა, რომ თინეიჯერი არის და რაც 2 წელი ესე დიდ ასპარეზზე გამოჩნდა. მაგაზე სხვა ჩვენს აბსოლუტურად სწორად თქვა იქ გიორგი ბაქრაძემ გადაცემაში და მე ამიტომ ვასახელებ ავტორს ამ მოსაზრების. სრულად სასახაა რომ სოფლიო ჩემპიონატების დროს აღმოჩენა ფეხბურთელების ჩაბარდა, იმიტომ რომ ჩვენ დღეს აგერ დაიწყება 11-ში იწყება აგვისტოს ინგლისის ჩემპიონატი. ბელგია, რომელიც გავარდა, მართალია იმ ჩემპიონატიდან ცოტა ყავს, მაგრამ 27 ივლისს იწყებს ჩემპიონატს. ანუ ჩვენ ყველაფერს უყურებთ. ყველა არის ჩვენი თვალთახედვის არეალში მოქცეული ფეხბურთელი. ამიტომ ეხლა ძალიან რთულია თუმცა ესეთი მაგალითებიც არის. ხო, რამდენიმე არის ხა კოლუმბიას ყავდა, ხო? ინტერო იყო 20 შეიძლება მანდავე სოფლიო ჩემპიონატის დროს არა, მაგრამ აი უცებ წარმოჩინდება ხოლმე ვიღაცა, ხო? მაგალითად ჩვენ ვიცოდით და მე ძალიან მიხარია ამის თქმა, რომ ჩვენ გადაცემაში პირველად ვისაუბრეთ დილაზე, რომელიც ჯერ კიდე თამაშობდა მეორე ლიგაში არგენტინის ინსტიტუტოში კორდობის და მაშინ ვაჩვენეთ მასზე სიუჟეტი, როცა ჯერ კიდე იტალიაში არ წამოსული. ანუ ესეთი რაღაცები არის. ეს დილა რა გინდა რა. ხო, აღარა შეიძლება ამიტომ მიიქცეს ყურადღება. მეტი დრო არ გვაქვს, ამიტომ უნდა დავასრულოთ. პოზიტიური ტალღა ის არის, რომ გუშინ ქუთაისმა მოიგო თავის ხო, ტორპედო გუშინ კამბეკით პირველ საკვალიფიკაციო. ძალიან საწყენი იყო სამტრედიის საგება ბოლო წამზე. ხო, თუმცა იმედია რომ ეს წელს პირველ ეტაპს მაინც გაიუხდა. შარშანდელი საშინელი ამ შედეგების შემდეგ. მოკლედ დღეს ველოდებით მეორე ნახევარფინალს ინგლისი ხორვატიის წინააღმდეგ. ჩემი პროგნოზები ზოგადად ძალიან უმადური საქმეა ალბათ ნახევარფინალში, მაგრამ მე მაინც ინგლისის მხარეს ვარ. იქიდან გამომდინარე წას თქვით რომ თქო ინგლისი საფრანგეთი იქნება საოცარი ფინალი გარდა ფეხბურთისა, ბევრი დაწესვა. დიდი მადლობა ბიძინა ბარათაშვილს, ზაზა აბაშიძეს, გემშვიდობებით სპორტული რუბრიკით. მომავალ შეხვდებით ერთმანეთს, ალბათ შევაჯამებთ სოფლიო ჩემპიონატს, იმიტომ რომ დასრულებული იქნება აი ეს მუნდიალიც. მადლობა ამ საინტერესო მიმოხილვისათვის. ჩვენ წინ სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
თბილისში დაუსრულებელი მშენებლობების პრობლემა შესაძლოა მოგვარდეს. დედაქალაქის მერის ინიციატივის ფარგლებში აუცილებელია შეჩერებული მშენებლობების გაგრძელება, წინააღმდეგ შემთხვევაში დაუსრულებელი შენობები დემონტაჟს დაექვემდებარება. რა მიზეზებს ასახელებენ მერიაში შეჩერებულ პროექტებთან დაკავშირებით, ნინი ლონგურაშვილმა გააკვია და სიუჟეტი მოგვიმზადა. ჩატარდა ინვენტარიზაცია, დაფიქსირდა 179 დაუსრულებელი მშენებლობა. დაუსრულებელ 179 ობიექტს შორის საცხოვრებელ კორპუსებთან ერთად რესტორნები, სასტუმროები და სხვა დანიშნულების ნაგებობებიცაა. წლების წინ სხვადასხვა მიზეზით შეჩერებული სამშენებლო სამუშაოების განსაახლებლად დედაქალაქის მთავრობა რამდენიმე ინიციატივას ამზადებს. იგულისხმება დეველოპერული კომპანიებისათვის გარკვეული ფინანსური შეღავათების დაწესება და მათთან ინდივიდუალური მოლაპარაკებების გამართვა. ილია ელოშვილის თქმით, ყველაზე მეტი დაუსრულებელი მშენებლობა ვაკეში დაფიქსირდა. მშენებლობების შეჩერება გამოწვეულია ნაწილი იურიდიული, ნაწილი ფინანსური პრობლემებით. აქედან ასევე გადავახარისხეთ და არის მშენებლობები, რომლებსაც აქტიური მეპატრონეები ყავთ, რომლებიც უკვე მუშაობენ იმაზე, რომ გარკვეული პირობები მიიღონ ნაწილობრივ მერიისგან, ნაწილობრივ ცენტრალური ხელისუფლებისგან. არის ასევე ნაწილი მშენებლობებისა, რომელსაც პასიური მეპატრონეები ყავთ. ჩვენ მათაც უკავშირდებით და გვინდა რომ ისინიც გააქტიურდნენ და მათი მოთხოვნები მოვისმინოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში მოხდება ან დაკონსერვა, ან დემონტაჟი ასეთი მშენებლობების. დედაქალაქის მერის მოადგილე ილია ელოშვილის თქმით, დაუსრულებელი მშენებლობები 4 კატეგორიად იყოფა. მერიის გეგმით გაჩერებული ობიექტების ნაწილი, რომელთა მშენებლობის ვადები ამოწურულია, დემონტაჟს დაექვემდებარება. მენაშენეთა ასოციაციის პრეზიდენტ ირაკლი როსტომაშვილის თქმით, ის რაც ქალაქში ხდება, ყოვლად მიუღებელია და მოსახლეობას ნაკლებად აინტერესებს მიზეზები, თუ რატომ არ სრულდება მშენებლობები ქალაქში. მისი თქმით, ის ემხრობა მერიის ინიციატივას. ჩემი ინფორმაციით, თბილისზე არის 150-ზე მეტი საცხოვრებელი, ხა შეიძლება სხვა ობიექტებიც არის, არა საცხოვრებელი, მაგრამ მე ძირითადად ინფორმაცია მაქვს საცხოვრებელ ნაგებობებზე და პრობლემები არის აბსოლუტურად სხვადასხვა. ანუ რაღაცა ერთი გზა ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ ერთი მიდგომით თქვა ეს პირობითად 170 ობიექტი გადავარჩინოთ. ანუ აბსოლუტურად ვემხრობი დედაქალაქის მერის ინიციატივას, რომ ამას მოევლოთ ერთხელ და სამუდამოდ. თემა საშეღავათო რეჟიმების შესახებ, რაზეც ბატონი კალაძე საუბრობდა, არის სასიცოცხლოდ აუცილებელი გაჩერებული მშენებლობებისთვის. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე მემკვიდრეობა, რაც წასული პერიოდიდან იმ მემკვიდრეობით გამოიცა ამ პერიოდს. და ეს არ არის მხოლოდ რეპრესიული გარემოს კუთხით. ეს არის იმდენად სენსიტიური სექტორი, რომ ამ სექტორზე მოქმედებს პოლიტიკური პროცესები, ფისკალური პროცესები, სამართლებრივი პროცესები და თქვენ წარმოიდგინეთ საზოგადოებრივი პროცესების მიმართაც კი სენსიტიურია ეს სექტორი და ერთად ყველაფერმა ამან შექმნა ის, რომ ძალიან ბევრი დაუსრულებელი მშენებლობა თბილისში და დღეს სასიცოცხლოდ აუცილებელი, რომ დამატებითი мотиваცია შეიქმნას ინვესტორისთვის, რომ შემოვიდეს ინვესტორი და აი ეს წეღან რომ ახსენე რაღაც ტრაგიკული ძეგლები ქალაქში დამთავრდეს, ის მოსახლეობას მობინადრების დაკმაყოფილდეს, ის მშენებელიც გადარჩეს და ქალაქმაც მიიღოს ნორმალური ვიზუალის და ნორმალური ესეთი სანიტარიის ბუდეც მოისპოს. თბილისის მასშტაბით 179 დაუსრულებელი მშენებლობიდან 53 ობიექტს მერიამ კონსულტაცია გაუწია აქედან. 19 ობიექტმა მუშაობა უკვე განაახლა. თბილისის მერის კიდევ ერთ სიახლეზე ელენე გოგბერაშვილმა ემუშავა გუშინ საქმის კურსისთვის. მიმდინარე წლის ოქტომბრიდან თბილისში რეგისტრაციის გარეშე ტაქსის მომსახურებას ჩართული ფიზიკური პირები ვეღარ ივლიან. დღეს თბილისის მერიამ ტაქსის კომპანიებს, ბიზნეს ომბუდსმენს და სხვა დაინტერესებულ პირებს ტაქსის მომსახურების სფეროს მიმართ პირველ და მეორე ეტაპებზე განსახორციელებელი მოთხოვნები გააცნეს. წელს ტაქსები რეგისტრაციას დაექვემდებარებიან, მომავალ წლიდან კი მეორე ეტაპის მოთხოვნების შესაბამისად თბილისში მხოლოდ ერთი ფერის და ერთი ვიზუალის ტაქსები ივლიან. თამაშის წესებს თავაზობს მერია ბიზნეს და რას პასუხობენ მას რეგულაციის ადრესატები, ნახოთ ერთად რეპორტაჟი. პირველ ეტაპზე ადამიანებს, ვისაც სურთ, რომ ტაქსის მომსახურების სერვისი მიაწოდონ მოსახლეობას, მათ მოუწევთ ნებართვის აღება, იქ ნებართვის საფასური იქნება მას შემდეგაც აგრებლო დაამტკიცებს ჰიბრიდული ავტომობილებისთვის 50 ლარი, 100 ლარი ჩვეულებრივი ავტომობილებისთვის, ხოლო ელექტრონული ავტომობილებისთვის იქნება აბსოლუტურად უფასო.
ტაქსით მომსახურების სფეროში ჩართული ფიზიკური პირები დარეგისტრირებას ელექტრონულ პორტალზე ახლო მომავალში შეძლებენ. მაია ბითაძემ დღეს ტაქსის კომპანიებს განუმარტა, რომ ფიზიკურ პირებს ნებართვის მიღება რამდენიმე ავტომობილზეც, მათი მეპატრონის თანხმობით შეეძლებათ. პირველი ეტაპის მოთხოვნების შესაბამისად, მათ მხოლოდ ყვითელი ფერის მანათობელი ნიშნის განთავსებისა და ნებართობის თანქონის ვალდებულება ექნებათ. წინწრებით უკვე ცნობილია, რა მოთხოვნების დაკმაყოფილება მოუწევთ ტაქსის კომპანიებს 2019 წლიდან. მეორე ეტაპისთვის საუბარი იქნება მანქანის ერთიან ვიზუალზე, ფერზე, რაც 2019-დან შევაძალაში, ასევე გარკვეული მოთხოვნები იქნება მარჯვენა საჭიან ავტომობილებზე და ავტომობილებზე მათი კარებების რაოდენობის მიხედვით. ბიზნესი ტაქსით მომსახურების სფეროში თამაშის თანაბარ წესებს ეთანხმება, თუმცა დაანონსებულ რეგულაციებთან დაკავშირებით რჩება კითხვებიც. კითხვის ნიშნები არის კონკრეტულად იმასთან დაკავშირებით თუ რა ჩაითვლება ტაქსის სერვისად, მაგალითად ექნება თუ არა ტაქსის ლიცენზიის მფლობელს ქუჩაში აყვანის უფლება და არა მფლობელს იქნება ამის უფლების გარეშე, შეიძლება თუ არა ორ ხარეს შეთანხმდნენ ტრანსპორტირებაზე და იქნება თუ არა გამონაკლისები და ასე შემდეგ. ფერი, სანიშნე, ტაქსის ნიშანი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი დეტალები ალბათ არის კიდევაც დღის წესრიგში რომ დაიხვეწოს და განვითარდეს. თუ ყველაფერი ისე განვითარდება, როგორც რომ საერთო მიზანს მოემსახუროს, რომ ხარისხი გაუმჯობესდეს, ჩვენ რა თქმა უნდა მხარს დაუჭერთ. ბიზნესის მსგავსად ტაქსების რეგულირებასთან დაკავშირებით კითხვები აქვს არასამთავრობო სექტორს. დავით მესხიშვილი ამბობს, რომ ჯერ კიდევ ბევრი სამუშაოა, როგორი უნდა იყოს ის მოთხოვნები, რასაც მერია ტაქსის კომპანიებს დაუწესებს. პრობლემაა აღსრულების ნაწილშიც, რომელიც მისი თქმით, კანონის მიხედვით საპატრულო პოლიციამ უნდა განახორციელოს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ საპატრულო პოლიციას აქვს ძალიან ბევრი ფუნქცია დღესდღეობით და სამწუხაროდ ხარისხი უკვე საპატრულო პოლიციის მიერ გაწეული სამსახურის ნელ-ნელა ქვევით იწევს. ამას ჩვენ ვხედავთ ავტოსაგზაო შემთხვევების დროსაც, ამას ჩვენ ვხედავთ ტექნიკური ინსპექტირების დროს ავტომობილების. ამიტომ მიგვაჩნია, რომ რაღაც უფრო ეფექტიანი მექანიზმი უნდა იქნას მოფიქრებული აღსრულების ნაწილში. მათ რიგებშია ბიზნეს ომბუდსმენიც, რომლებიც ფიქრობენ, რომ ტაქსით მომსახურების ბაზარი რეგულირებას უნდა დაექვემდებაროს. ირაკლი ლექვინაძე ფიქრობს, რომ სამართლიანი თამაშის წესები ბიზნესისთვის საქმიანობას გაცილებით გააუმჯობესებს. დღეს არსებული მდგომარეობა ბაზარზე, როცა არანაირი თამაშის წესი არ არსებობს, ბევრად უფრო აზარალებს იმ კომპანიებს, ვინც ამ ინდუსტრიაში მოქმედებენ სამართლიანი თამაშის წესებით, აქვთ ორგანიზებული კომპანია, იხდიან გადასახადებს და მომხმარებელს სთავაზობენ შესაბამის სერვისებს, ამიტომ გარკვეული თამაშის წესების შემოტანა ამ მიმართულებით მე ვფიქრობ ბიზნესისთვის, ამ სფეროში მოქმედი ბიზნესისთვის იქნება ბევრად უფრო უკეთესი, ვიდრე დღეს არსებული სიტუაცია. ის ფიზიკური პირები, რომელთათვის ტაქსით მომსახურება შემოსავლის ერთადერთი წყაროა, ამბობენ, რომ ისინი მეორე ეტაპის მოთხოვნების დაკმაყოფილებას ვერ შეძლებენ და ისედაც მძიმე სოციალური ფონი ქვეყანაში კიდევ უფრო დამძიმდება. ის ათასობით ადამიანი სად უნდა წავიდეს, ვისაც მაგალითად არ მიეცემა იმის უფლება, რომ განაგრძოს ეს საქმიანობა. ფერს კიდე რაღაცას მოუხერხებ ადამიანი, რაღაცნაირად კი რაღაც თუ ესე იქნება, მაგრამ ახლა მარკაზე რა გითხრათ, გამორიცხული არის და ალბათ 10,000-ობით ადამიანი დარჩება ისე. ტაქსით მომსახურების სფეროში უნებართვო საქმიანობისთვის სანქციები ძალაში ოქტომბრიდან შედის. მანამდე ტაქსის კომპანიებს 2 თვემდე ვადა აქვთ, რათა ავტორიზაცია გაიარონ. პროცესი საკრებულოს მიერ აქტის დამტკიცების შემდეგ 1 15 აგვისტოს დაიწყება. მოკლედ საქმიანდილას ამბით ვასრულებ და კიდევ ბევრ საინტერესო თემას გაგვიზიარებენ დღეს საქმის კურსის წამყვანები ზუსტად 3-ზე ბექაპაციკაძე და დათო ჯალაღონია იქნებიან თქვენთვის ზუსტად 3-ზე ტელეპირულ ეთერში. რამდენიმე წუთში ველოდება გვანცალაღიძის ქალების ნარატივი. დათოს მივეხმარებით. და რა თქმა უნდა რეპორტერებთან ერთად ბევრი თემა იქნება შემოთავაზებული და სტუმრებიც გვეყოლებიან. რამდენიმე წუთში კი როგორც გითხარით გვანცალაღიძის ქალების ნარატივი დაიწყება. საქმიანდილას ამით ვასრულებთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ და ხვალდელი ჩავხდებით. დროებით.